დილამშვიდობისა, 4 ივნისის საქმიან დილას ვიწყებთ TV1-ზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. ინფლაციის ტემპი მაისში დაჩქარდა და ის 17 თვიან მაქსიმუმზეა საქსტატის მონაცემებით. 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 0.5%-ით, წლიური ინფლაციის დონე კი 4.7%-ით არის განსაზღვრული. ექსპორტირებული ღვინის რაოდენობა 6%-ით და ღირებულება 16%-ით გაიზარდა. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 39 ქვეყანაში 33,600,000 ბოთლია ექსპორტირებული. ქართული ბრენდის და ჭაჭის ექსპორტიც მზარდია. მსოფლიოს 17 ქვეყანაში ექსპორტირებულია 10,700,000 ბოთლი ბრენდი, რაც 60%-ით აღემატება 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავალმა 23 მილიონი დოლარი შეადგინა, ზრდა 67%-იანია. ინფექციური პათოლოგიის, შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტირებაზე ქართული კომპანია Apex Studio 1 იმუშავებს. კომპანიამ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა. საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი მზარდია. 2018 წელს 2016-თან შედარებით ზრდამ 215% შეადგინა, თუ 2016 წელს ქვეყანამ მაგალითად 478,900,000 კილოვატ-საათი ელექტროენერგია იყიდა, 2018 წელს ამ მაჩვენებელმა 1,508,000,000 კილოვატ-საათს გადააჭარბა. ცხოველების მიერ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ახალი ჯარიმები დაწესდა და ის უკვე ძალაშია, კერძოდ ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის მიხედვით. ეგრეთ წოდებულ ბასლაინზე და ველობილიკზე საგზაო მოძრაობის წესების დამრღვევი პირი 50-დან 100 ლარამდე დაჯარიმდება. Fitch Ratings-მა FMO კრისტალისა და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია Swiss Capital-ის გრძელვადიანი ემიტენტ დეფოლტ რეიტინგების შესაბამისად B და B- პროგნოზით სტაბილური დაადასტურა. საინვესტიციო კომპანია საქართველოს კაპიტალმა საგანმანათლებლო სექტორში პარტნიორობის შეთანხმება ბრიტანულ ქართულ აკადემიასთან გააფორმა. ამერიკაში ვიზის მიღების მსურველებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედდა. ყველა განცხადებელი ვალდებულია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში გამოყენებული სოციალური ქსელების მონაცემები, ტელეფონის ნომრები და იმეილები წარმოადგინონ. ნავთობის ფასი მკვეთრ ვარდნას განაგრძობს. ბოლო 5 დღეში ბრენტის ტიპის ნავთობის ივლისის ფიუჩერსული ღირებულება 12.5%-ით, დაახლოებით 61 დოლარამდე არის. WTI-ის ტიპის კი 10%-ით არის გაზრდილი და შემცირებული და 53 დოლარს მიაღწია. თბილისში ორბელიანის განახლებული მოედანი გაიხსნა. ორწლიანი მუშაობის შემდეგ დედაქალაქის მერმა ისტორიულ უბანში აღდგენილი ქალაქის ნაწილი საზეიმოდ გუშინ წარადგინა. ამ ტერიტორიაზე რესტავრაცია, რეაბილიტაცია არსებული 20 შენობისათვის იყო ჩატარებული, მათგან 13 ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია და შენობების რეაბილიტაციის პარალელურად ფხოვის და ხაზინის ქუჩების ქვეშ განთავსდა 170 მანქანაზე გათვლილი მიწისქვეშა ავტოსადგომი, რომლის ფართობიც არის 5700 კვადრატული მეტრი. 1.5 მილიონი დაჯდა ორი ძეგლის სტატუსის მქონე რეკრეაციული ზონის 9 აპრილის სახელობის და ორბელიანის სახელობის სკვერების რეაბილიტაცია, განახლდა ინფრასტრუქტურა და გამწვანების კომპონენტები. ჩვენი მთავარი მიზანი, ჩვენი მთავარი ამოცანა არის ის, რომ მთელი ქალაქი იყოს ასეთი. გამართული ინფრასტრუქტურით, ეკოლოგიურად მოწესრიგებული, სუფთა, ძალიან ბევრი მწვანე სივრცეები, უსაფრთხო ქალაქი. და მე დარწმუნებული ვარ, ერთიანი ძალისხმევით ჩვენ ამას აუცილებლად მოვახერხებთ და აუცილებლად შევძლებთ. 15 მილიონია დახარჯული ორი ძირითადი ქუჩის საფეხმავლო მონაკვეთად მოწყობეში, განათების, ხემცენარეების, სატრანსპორტო კვანძების ადაპტირებისა და სხვა დანარჩენი ინფრასტრუქტურის მოსაწყობად. ეს ადგილი კიდევ ერთი მიზიდულობის ცენტრი უნდა გახდეს ტურისტებისათვის და საერთოდ ტურისტული მარშრუტისათვის ახალი ადგილი გაჩნდება, როგორც დედაქალაქის მერიაში არის ეს დაგეგმილი და როგორც გუშინ მთავარი აქცენტი კეთდებოდა. დიახ, ეს თბილისია, ეს არის ადგილი საქართველოში, ერთი ადგილი, რომელიც კიდევ უფრო მეტს მოგცემს იმედია, თუმცა ახლა უნდა მოგიყვეთ კიდევ ერთ ტერიტორიაზე საქართველოდან, თუმცა ის ოკუპირებულია და სწორედ ამიტომ არის განსაკუთრებული ფოტოები, რომელიც გუშინ ედგაზეთმა გამოაქვეყნა. ბიჭვინთა ადგილი, სადაც ისევე როგორც აფხაზეთის სხვა საკურორტო ტერიტორიაზე საზღვაო სეზონი ჯერ დაწყებული არ არის, სწორედ აი ასე გამოიყურება. ადგილობრივი ადმინისტრაცია აცხადებს, რომ ბიჭვინთა დამსვენებლების მისაღებად არც არის ჯერჯერობით მზად. საკურორტო სეზონის მზადებასთან დაკავშირებით გამართულ აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაციის სხდომაზე ბიჭვინთის ადმინისტრაციის უფროსმა პრობლემებზეც ისაუბრა და ის აღნიშნავს, რომ საშინელ დღეშია გზის საფარი. ქალაქი არ არის აღჭურვილი არც მაჩვენებელი ისრებით, არც საგზაო ნიშნებით. წერილიც იყო დაწერილი საგზაო უსაფრთხოების სამსახურში, რომ 111 საგზაო ნიშანი სჭირდება და ასე შემდეგ. მოკლედ ის ამბობს, რომ პრობლემებია მსხვილფეხა საქონელთან დაკავშირებითაც, რომელიც ნაკრძალებში გადაადგილდება დამცავი ღობეების არ ქონის გამო. ასევე სანაპირო დაცვის ნაკლებობაზე მიუთითებს, რაც დიდ პრობლემას უქმნის სანაპირო ზოლის უსაფრთხოებას. საშინელ დღეშია საავადმყოფოებიც, ექიმები ჩამოწერილზე წრებს ყიდულობენ სანატორიუმიდან, არ არის წამლები, გამოყუჩებლად კი ანალგინს იყენებენ. მოკლედ, ბევრის თქმა შეიძლება აქ, მაგრამ უბრალოდ იყოს ფოტოები, რომელიც დღევანდელი ბიჭვინთიდან არის და დიდიდან მე მგონი ჩვენთვისაც საინტერესო არის და განსაკუთრებული ემოციის მიზეზი. აი ამიტომაც უნდა ვიყოთ უკეთესი ქვეყანა. ამ განცხადებების შემდეგ უნდა გქონდეს შესაძლებლობა, რომ უკეთესის პერსპექტივა დავანახოთ ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრებლებს და იქნებ მომავალში არც ასე რთულად ჟღერდეს ინფლაციის მაჩვენებელი, რომელიც ტაქსტატმა გუშინ განაახლა. განახლებული სტატისტიკით კი 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ ქვეყანაში 0.5%-ით, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 4.7%-ით განსაზღვრა. ინფლაციის უახლესი მონაცემები შეგვიძლია რომ ახლა დეტალურად უფრო ჩაშლილად ვნახოთ მცირე სიუჟეტში. 2019 წლის მაისში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონემ საქართველოში 0.5%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 4.7% შეადგინა. საქსტატის მონაცემებით, მაისში ყველაზე მეტად ფასები სურსათზე, უალკოჰოლო სასმელებსა და ტრანსპორტზე გაიზარდა. კერძოდ, სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასების 1.2%-იანი მატება დაფიქსირდა, რაც მთლიანი ინდექსის ზრდაზე 0.37 პუნქტით აისახა. ფასები გაიზარდა შემდეგ ქვეჯგუფებზე: ბოსტნეული და ბახჩეული 8.1, ხილი და ყურძენი 7.1, შაქარი, ჯემი და სხვა ტკბილეული 2%, ხორცი და ხორცის პროდუქტები 1.8%, თევზეული კი 1.2%, 5.7%-იანი კლება დაფიქსირდა რძის, ყველისა და კვერცხის ქვეჯგუფებზე. თითქმის 2%-იანი მატება ფიქსირდება ტრანსპორტის ჯგუფში, რაც 0.22% პუნქტით აისახა თვის ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე. 1.1%-ით გაიზარდა ფასები სასტუმროებში, კაფეებსა და რესტორნებში. ფასები 4.6%-ით მომატებულია ღამის გასათევით მომსახურებაზე. რაც შეეხება წლიური ინფლაციის მაჩვენებლებს, საქსტატის მონაცემებით სურსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში ფასები 7.9%-ით გაიზარდა. ალკოჰოლურ სასმელებსა და თამბაქოზე კი ფასები 21.1%-ით არის მომატებული, რაც წლიური ინფლაციის მთლიან მაჩვენებელზე 1.38 პუნქტით აისახა. აღსანიშნავია, რომ თამბაქოს ნაწარმზე ფასები 44.6%-ით არის გაზრდილი. 3.2%-იანი მატება ფიქსირდება ტრანსპორტის ჯგუფში, რაც 0.39 პუნქტით აისახა ინფლაციის მთლიან მაჩვენებლებზე. დასვენებაზე, გართობასა და კულტურაზე კი ფასები 4.6%-ით არის მომატებული. ინფორმაციისთვის 2019 წლისთვის ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი 3%-ით არის განსაზღვრული. ისევ ტურიზმს უნდა მიუბრუნდეთ ერთგვარად, გაირკვა, რომ ვენეციაში შესაძლოა გემების შესვლა აიკრძალოს. საკითხზე მსჯელობას იტალიის მთავრობა უახლოეს პერიოდში აპირებს. თემა კი აქტუალური იტალიის ქალაქ ვენეციაში ჯუდეკას არხში საკრუიზო ხომალდისა და ტურისტული ნავის შეჯახების შემდეგ გახდა. როგორც ვენეციის მერმა შემთხვევის შემდეგ თქვა, ეს ინციდენტი მაგალითია იმის, რომ ტურისტული ქალაქის პორტებში დიდი გემების შესვლის საკითხი უნდა გადაიხედოს. იუნესკომ ვენეცია ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ გააფრთხილა, რომ დიდი გემების შესვლა უნდა აკრძალულიყო, რადგან საზღვაო ხომალდები მსოფლიო მემკვიდრეობის კულტურის ნიმუშებს ზიანს აყენებდა. დიდმა საკრუიზო გემმა, რომლის მასაც 65,591 ტონას აღემატებოდა, კონტროლი დაკარგა და ნავსადგურში მყოფ გაჩერებულ პატარა გემს დაეჯახა. შემთხვევის შედეგად კი 5 ტურისტია დაშავებული. ეს ვიდეოც უნდა ვნახოთ, კადრები ცოტა შემაშფოთებელია, მაგრამ აუცილებლად სანახავი. don't have to get off the boat. Hold on, hold on. Hold on. Hold on, hold on. Shit. Hold on, it's going to hit the pier. 5 ადამიანი დაშავდა, მაგრამ მთავარია ყველა გადარჩა. მოკლედ, საკრუიზო მოგზაურობისათვის ფულია საჭირო და ჩვენი შემდეგი თემის ჩამონათვალში მოხვედრილი ქვეყნების წარმომადგენლობა მასობრივად მათ კატეგორიაში უბრალოდ ვერ განთავსდება. თუმცა თანამედროვე სამყაროში არიან ქვეყნები, რომლებიც მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლად ყველაზე ღარიბ კატეგორიას მიეკუთვნებიან, თუმცა იმაზე გაცილებით ჯანსაღად იკვებებიან, ვიდრე მაგალითად მდიდარ ქვეყნებში. გარდა საკვებისა, ხშირად მდიდარი ადამიანები ირჩევენ იმას, რაც ღარიბებს სწორედ სიღარიბის გამო აქვთ. იქნება ეს მანქანა, ცხენი თუ საჭმელი. როგორია სტატისტიკა ბლუმბერგის მონაცემები და შედარება სიღარიბესა და სიმდიდრეს შორის, დეტალებს ახლა მარიამ ადამია და ლევან თაღიაშვილი უფრო დეტალურად წარმოგვიდგენენ. მარიამ, ლევან, დილამშვიდობისა. სამყარო დღეს ნამდვილად უცნაურადაა მოწყობილი. როგორც ბლუმბერგი წერს, თუ ადამიანს მაგალითად საკუთარი ცხენი ყავს, ის ან ძალიან ღარიბი, ან ძალიან მდიდარი. თუ ვინმეს ავტომობილს მექანიკური სიჩქარის კოლოფი აქვს, მას სხვა გზა უბრალოდ არ აქვს, ან პირიქით ძალიან მდიდარია და საკუთარი სპორტული ავტომობილის ტარებით ტკბება. ჩვენს ჩართვაში მე და მარიამი შევეცდებით ისეთი ქვეყნების შესახებ მოგიყვეთ, რომლებიც არც სიმდიდრით ან რაიმე რესურსით გამოირჩევიან, თუმცა მათ მიაღწიეს იმას, რომ კვების რაციონი ერთ-ერთი ყველაზე ჯანსაღი აქვთ. ანალოგიური მდგომარეობა ელექტროენერგიის კუთხითაც და ადამიანები, რომლებსაც საკუთარი თვითმფრინავები აქვთ, უდიდეს აქტივებს მართავენ, კუნძულებს ფლობენ და შეუძლიათ ელექტროენერგიის მისაღებად სანდო და ძვირადღირებული სისტემა დააყენონ, სახლებში ირჩევენ მზის პანელებს, როცა ღარიბი ფენა მას უბრალოდ არჩევანის არარსებობის გამო იყენებს. ბლუმბერგმა კი 8 ძვირადღირებული კუნძული დაითვალა, რომლებსაც ელექტროენერგია მზის პანელების სისტემის მეშვეობით მიეწოდებათ. ცხადია, მაღალი შემოსავლები უნდა ნიშნავდეს ქვეყანაში ჯანსაღ გარემოს, ორგანულ კვებასა და სატრანსპორტო ქსელს, რომელიც ნაკლებად მავნე ნივთიერებებს გამოყოფს, თუმცა თანამედროვე სამყაროში როგორც ჩანს, სიმდიდრე ეკოლოგიურად სუფთა და ჯანსაღ გარემოს ვერ უზრუნველყოფს და გაცილებით სუფთა ჰაერი ნაკლებად განვითარებულ და ღარიბ ქვეყნებშია, სადაც ბუნება ავთენტური კვება კი ორგანულია. მარიამ, საინტერესოა ჩამონათვალით დავიწყოთ, ჩადით, რომელიც აფრიკის ცენტრალურ რეგიონში მდებარეობს. ქვეყანა საქართველოზე თითქმის ორჯერ ღარიბია, მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 2400 დოლარია და გლობალურ რეიტინგში 161 პოზიციაზე იმყოფება. ჩადში დაახლოებით 140 განსხვავებული ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობს და გამომდინარე აქედან მათი სამზარეულოც მრავალფეროვანია. ჩადში საკვების ძირითადი ინგრედიენტებია პური, სეზამის მარცვლები, არაქისის კარაქი, ბოსტნეული, თევზი და ასე შემდეგ. ბლუმბერგის მიერ განხილული ქვეყნების ათეულში აფრიკის დასავლეთით მდებარე ქვეყანა მალიც მოხვდა, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი 2384 დოლარია ერთ სულ მოსახლეზე. მსოფლიო რეიტინგში კი 162 ადგილს იკავებს. მარიამ, საინტერესოა ძირითადად რა პროდუქტებისგან შედგება მათი ყოველდღიური რაციონი, ანუ რა არის მათი მთავარი კერძი? ლევან, როგორც ინტერნეტ წყაროებიდან ვიგებთ, მალის მოსახლეობას უყვარს ბრინჯის კერძები, ყოველდღიური რაციონი კი ბურღულეულისაგან და ბოსტნეულისგან შედგება, როგორც დასაწყისში აღნიშნეთ ჩვენ. ეს ის პროდუქტებია, რომლებსაც სიღარიბის გამო სხვა ალტერნატივის არარსებობის გამო ირჩევენ, ამიტომაც მათი კვება ერთგვაროვანი, ჯანსაღი და მსუბუქია, რაც მათ ჯანმრთელობაზეც დადებითად აისახება. ლევან, ალბათ დამეთანხმები, რომ ამ მდგომარეობას უხდება ყველაზე მეტად ფრაზა ზოგი ჭირი მარკებელია. ასეა, მაგრამ მე ჩვენი შეჩეული ჭირი მირჩევნია და ჩემი ფავორიტი სამზარეულო მაინც ქართულია. ნუ მიუხედავად ყველაფრისა, ასეა ჩემთვის. შემდეგი ქვეყანა კამერუნიც საქართველოზე ღარიბია. მისი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე 3828 დოლარია და მსოფლიო რეიტინგში 154 ადგილს იკავებს. აქ ძირითადად ბოსტნეულია გავრცელებული, მათ შორის მანიჰიტო, დიოსკორია, ბრინჯი, ბანანი, კარტოფილი, სიმინდი, ლობიო და ასე შემდეგ. აქვე გეტყვით, რომ ქვეყნის მოსახლეობა 25 მილიონზე მეტია, უმუშევრობის დონე კი 2018 წლის მონაცემებით 3.4%. ანალოგიურია მდგომარეობა განიაშიც, რომლის მთლიანი შიდა პროდუქტი 8519-ია, მსოფლიო რეიტინგში კი რიგით 114 ადგილს იკავებს. რაც შეეხება კვებას, სალათების პაკეტი და ქათმის ხორცი აქ ყველაზე პოპულარული კერძებია, რომლებიც სიღარიბის მიუხედავად და სანელებლების დახმარებით განსხვავებულად მზადდება და კულინარიის მიმართულებით ქვეყანას საკუთარი ისტორია და რეცეპტებიც აქვს, რომელიც Google-ის დახმარებით შეგიძლიათ თქვენც მოამზადოთ. მომდენო სახელმწიფო კი ტუნისია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე მდიდარია ერთ სულ მოსახლეზე ჩვენს რეიტინგში 12372 დოლარით. აქ ძირითადად პრიორიტეტს სალათებს ანიჭებენ. ქვეყანა აფრიკის ჩრდილოეთით მდებარეობს, ამიტომ მას ისტორიის განმავლობაში უამრავი დამპყრობელი ჰყავდა, რომლებმაც საკუთარი კვალი დატოვეს კულტურაზე და მათ შორის სამზარეულოზეც. ტუნისური სალათი, მეჩოიას სალათი, ლე ლაბლაბი, ფრიკაზე, კუსკუსი და ასე შემდეგ გემოს ნამდვილად ვერ შევაფასებ, თუმცა საკვების სახელები ფაქტია ძალიან განსხვავებული და ჟღერადია. გეთანხმები. მეექვსე ადგილას კი სიერა ლეონი დასახელდა ქვეყანა, სადაც სასარგებლო წიაღისეულიდან მოიპოვება რკინის, ტუტანის, რუტილის, მადანი, ალმასი და ბოქსიტი. ქვეყანაში ალმასის იმხელა რესურსია, რომ შესაძლოა მდინარემ თქვენს სახლთან დიდი ზომის ქვა გამორიყოს, რომლის ფასიც მომავალში დამუშავების შემდეგ 6 ნიშანსაც კი გადასცეს. თუმცა არსებული რესურსის მიუხედავად ის ყველაზე ღარიბ ქვეყნებს შორის სახელდება, სადაც ერთ სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელი 1620 დოლარს უტოლდება. გლობალურ რეიტინგში კი 117 ადგილს იკავებს. რაც შეეხება საკვებს, ყველაზე პოპულარულია ბრინჯით დამზადებული საკვები და სალათები, დესერტად კი უბრალოდ გამომცხვარ ბანანს მიირთმევენ. და ბოლოსთვის ლაოსი, ნიგერია და გვატემალა შემოგინახეთ. სამივე მათგანი განსხვავებულ კონტინენტს ეკუთვნის, ერთი აზიას, მეორე აფრიკას, მესამე კი ცენტრალურ ამერიკას. სხვათა შორის სამივე მათგანი რეიტინგში წამყვან პოზიციებზეა, რადგან მათი მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 6, 7 და 8,000 დოლარია. ლაოსში უპირატესობას ასევე სალათებს, წვნიანებს და ბოსტნეულს ანიჭებენ. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი საკვების სახელწოდებებია ლამი, ხაო პიაქსენი, ხაო სოი და ასე შემდეგ. სახელებით არც ნიგერია ჩამორჩება, სადაც შეძლებთ ერთ-ერთი ყველაზე ჯანმრთელი საკვები ეგუსი, ევა აგვენი და ამალა მიირთვათ. და ბოლოს გვატემალა, ცენტრალურ ამერიკაში მყოფი ეგზოტიკური სახელმწიფო, სადაც შეძლებთ დააგემოვნოთ რეგიონისთვის დამახასიათებელი ცხარე საკვები, ჩილე რელენო, პეპიანი, სხვადასხვა სახის ხორცი, ყველი და ბოსტნეული. მოკლედ გადაწყვეტილება მიღებულია პეპიანის, ხაო პიაქსენის, ხაო სოის და სხვა დანარჩენი ინგრედიენტებით მომზადებულ ლანჩზე მივდივართ ყველანი ერთად. მადლობა იმისთვის, რომ საქმიანი დილის მაყურებელს ასეთი არაჩვეულებრივი მენიუს გაგეგმვის შესაძლებლობა მიეცეთ, თუმცა არ მგონია, რომ ხა თლად ეს სახელები ასე მარტივად დაემახსოვრებინათ და თუ მაინც განსაკუთრებული ინტერესი არსებობს, მაშინ BMT-ს ვებგვერდს უნდა მიეკითხოთ რამდენიმე წუთში და ამ ყველაფერზე ჩვენი ვებგვერდის საშუალებით განახლებულ ინფორმაციას მიიღებთ და დამზადების წესისთვის უკვე Google-ს უნდა მიაკითხოთ, მარიამ და ლევანი არ მგონია, რომ ამაში დაგოხმარონ და რაიმეთი გამოგვადგნენ. მოკლედ, ახლა უნდა მივხვდეთ სხვა თემებს და შედარებით უფრო მდიდარი სამყაროსკენ გადავინაცვლოთ. ბრენდ Z-მა, რომელიც მსოფლიოში ყველაზე ძვირადღირებული ტოპ 65 ბრენდის დასახელებას ახერხებს ყოველწლიურად, წელსაც განაახლა მონაცემები ელიტურ და ყველაზე დიდი ბრუნვის მქონე სწრაფი კვების და დასაცვლის მწარმოებელ კომპანიებს აფასებს შესაბამისად ამ რეიტინგში და როგორც გამოცემა აღნიშნავს, კვლევაში მოყვანილი ბრენდების საერთო ღირებულება არის 1,400 მილიარდი დოლარი. 75-ს ვერ ჩაგეკითხავთ, მაგრამ ათეულის წევრები აი ასე გამოიყურება. Amazon-ი 315 მილიარდ ნახევარი დოლარით არის ამ რეიტინგში მოხვედრილი ამერიკული კომპანია ონლაინ მომსახურებისა და ზოგადად გაყიდული პროდუქციის მიხედვით მსოფლიო მასშტაბით არის პირველი. ონლაინ პლატფორმა მომხმარებელს 34 კატეგორიის პროდუქციას თავაზობს და მათ შორის არის ელექტრონული წიგნები, ტექნიკა, საბავშვო სათამაშოები, საკვები პროდუქტები, საყოფაცხოვრებო საქონელი, სპორტული ინვენტარი და ასე შემდეგ. სათაო ოფისი კი სიეტლში მდებარეობს. კიდევ ერთი კომპანია, რომელიც ამ რეიტინგშია, ეს არის Alibaba გრუპი 331 მილიარდ 250 მილიონი დოლარით. ეს ჩინური კომპანია, რომელიც ასევე ონლაინ ვაჭრობის მიმართულებით მუშაობს და საიტის Alibaba.com-ის მფლობელია. კომპანიის სათაო ოფისი კი ხანჩჟოუში არის. კიდევ ერთი McDonald's-ი არის კომპანია ამ რეიტინგში საერთო მოცულობით 130 მილიარდ 370 მილიონი დოლარით. სწრაფი კვების რესტორნების ქსელი პოპულარულია არა მხოლოდ შეერთებულ შტატებში, არამედ ნებისმიერ ქვეყანაში მსოფლიოში. შემდეგი არის The Home Depot-ი 53 მილიარდ 510 მილიონი დოლარით. ეს ამერიკული სავაჭრო ქსელია, რომელიც მთელ მსოფლიოში ყველაზე დიდია და კომპანია სამშენებლო და სარემონტო მასალების რეალიზაციას ახდენს მსოფლიო მასშტაბით. 2144 მაღაზიაში, ჯამში კი 355,000 თანამშრომელი ყავს. Nike-ის საერთო ღირებულება არის 47 მილიარდ 360 მილიონი დოლარი, ამერიკული კომპანიის მიერ შექმნილი სპორტული ტანსაცმელი და ფეხსაცმელი მთელ მსოფლიოშია ცნობილი, საქართველოში საკმაოდ პოპულარულიც. Nike-ის ბრენდით კი არაერთი პოპულარული სპორტსმენი იმოსება და სხვათა შორის ძირითადად სპორტსმენები არიან ხოლმე მისი სახეებით სარეკლამო ბანერებზე. ექსპერტები ამბობენ, რომ მსოფლიოს მასშტაბით კალათბურთელების ფეხსაცმელების 95% სწორედ Nike-ზე მოდის. Louis Vuitton-ი 47 მილიარდ 210 მილიონი დოლარის ღირებულებით, ეს არის ფრანგული მოდის სახლი, სადაც ჩანთები, აქსესუარები, პარფიუმერია და ტანსაცმელი იქნება. Starbucks-ი კიდევ ერთი კომპანია ამ ჩამონათვალიდან 45 მილიარდ 880 მილიონი დოლარით. ამერიკული კომპანია ცნობილია ყავით, რომელსაც ქსელი აქვს მთელ მსოფლიოში. კომპანია სიეტლში 1971 წელს არის დაფუძნებული. შანელი 37 მილიარდი დოლარით პოზიციონირებს ტანსაცმლის აქსესუარების და პარფიუმერიის მწარმოებელი კომპანია მე-20 საუკუნიდან არის ცნობილი. ბრენდი კოკო შანელმა დააფუძნა და დღეის მდგომარეობით მსოფლიოს მასშტაბით მას 310 ბუტიკი აქვს. Walmart-ი 36 მილიარდ 800 მილიონი დოლარით არის წარმოდგენილი და ეს არის მსოფლიოს მასშტაბით უმსხვილესი საბითუმო და საცალო სავაჭრო ქსელი, რომლის სათავო ოფისიც არკანზასის შტატში მდებარეობს. Hermes-ი 30 მილიარდ 970 მილიონი დოლარით გვხვდება, ფრანგული მოდის სახლი, რომელიც 1837 წელს დაფუძნდა, თავდაპირველად ეკიპირებასა და საცხენოსნო მოწყობილობებს აწარმოებდა, თუმცა ცოტა მოგვიანებით ის შეიცვალა და ამჟამად სუნამოებს, ტანსაცმელს, აქსესუარებს ქმნის და საკმაოდ პოპულარულიც არის. მოკლედ ასეთი არის მსოფლიო მასშტაბით ბრენდების ჩამონათვალი, რომელსაც ამ კონკრეტულმა ბრენდ Z-მა მოუყარა თავი, ისევე როგორც ყველა გასული წლის განმავლობაში. ისევ ქართულ რეალობაში დაბრუნების დრო მოდის, ბიზნეს სიახლეები არის ჩვენი შემდეგი კოლაჟი თქვენთვის დაანონსებული და მოკლედ ვიწყებთ. დოლარი გაიაფთა საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით 4 ივნისს ერთი ამერიკული დოლარი 2 ლარი და 77 თეთრი ღირს 78-ზე მრგვალდება, ევროს ღირებულება კი 3 ლარზე და 11 თეთრზე შეგვიძლია დავამრგვალოთ. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა ეროვნული ბანკის საბჭოს წევრების კანდიდატებს პარლამენტში გუშინ მხარი დაუჭირა. საქართველოს მთავრობა გადახდის უნარობის სფეროს მომწესრიგებელ ახალ კანონზე მუშაობას ასრულებს, რომელიც საკანონმდებლო ორგანოს უახლოეს მომავალში წარედგინება. 1,631,603 ლარი მოქალაქეების სასარგებლოდ სამინისტროების წაგებული დავების შესახებ IDFI ასეთ ანგარიშს აქვეყნებს. მათ სასამართლო დავები 89 საჯარო დაწესებულების წინააღმდეგ შეისწავლეს და გაირკვა, რომ მას შემდეგ, რაც მოქალაქეებმა დავები მოიგეს საჯარო დაწესებულებებს, მათ სასარგებლოდ სწორედ ამდენი 1,631,603 ლარის გადახდა დაეკისრათ. თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის ინფორმაციით, კონკრეტული თანამდებობის პირთა დანაშაულის გამო ბიუჯეტი ასობით ათას ლარს ზარალობს. ჩატარებული კვლევის მიხედვით, რომელიც 2013-2017 წლებს მოიცავს, სტატისტიკა ასე გამოიყურება. ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვილთა სამინისტროს შემთხვევაში 831 წაგებული საქმეა. თავდაცვის სამინისტრომ ამ პერიოდში 352 საქმე წააგო, საკპატენტმა 37 საქმე, საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ კი 31. პასუხისმგებლობის სახით ყველაზე დიდი რაოდენობის თანხა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციას დაეკისრა 188,780 ლარი. 2019 წლის იანვარ-მარტში საქართველოში ექსპორტი 12.8%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 4.7%-ით შემცირდა. ეს აღნიშნული არის საქართველოს პრემიერ-მინისტრის წლიურ ანგარიშში, რომელიც პარლამენტის ბიუროს სხდომას წარედგინება. დოკუმენტში აღნიშნული არის, რომ იმპორტის შემცირების და ექსპორტის ზრდის ტემპის შესაბამისად სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესების ტენდენცია ნარჩუნდება. უარყოფითი სალდოს წილი ბრუნვაში კი არის 6.8%-ით შემცირებული და 41.1% შეადგინა, ხოლო ექსპორტის წილი ბრუნვაში 3.4%-ით გაიზარდა და 29.4%-ით განისაზღვრა. 31 მარტის მდგომარეობით საქართველოს მთავრობის ვალმა მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით 42.2% შეადგინა, მათ შორის საგარეო ვალი არის 34.2%. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის წლიურ ანგარიშში წაიკითხავთ მონაცემებს, რომელიც პარლამენტისთვის უკვე წარდგენილი არის და დოკუმენტში ასევე აღნიშნული არის, რომ 31 მარტის მდგომარეობით საგარეო ვალის პორტფელი მთლიანი მთავრობის ვალის 81%-ს უტოლდება. რესურსის დიდი ნაწილი მიღებულია მრავალმხრივი და ორმხრივი პარტნიორებისაგან პროექტების და პროგრამების დაფინანსებისათვის აღნიშნული ამ ანგარიშში და მითითებულია, რომ მთავრობის ვალის მდგომარეობის ანალიზის შედეგებით მთავრობის ვალის პორტფელი საშუალოვადიან პერიოდში ხელსაყრელ ფინანსურ პარამეტრებს ინარჩუნებს. მთავრობა პენსიის გაზრდას 2020 წელსაც აანონსებს. 2019-20 წლებში პენსიების ზრდისთვის 600 მილიონი ლარი იქნება გამოყოფილი. ამასთან დაკავშირებითაც მამუკა ბახტაძის წლიურ მოხსენებაში ამოიკითხავთ ინფორმაციას. დოკუმენტში კი ნათქვამია, რომ 2019-20 წლებში გათვალისწინებულია პენსიების ზრდა, კერძოდ 2019 წელს ამ მიზნით გათვალისწინებულია 200 მილიონი ლარი, ხოლო 2020 წელს 400 მილიონი ლარი. პენსია საქართველოში 2019 წელს 20 ლარით გაიზარდა, 2020 წელს კი პენსიის ზრდა ასევე 20 ლარით არის დაგეგმილი. საქართველოს მთავრობა გადახდის უნარობის სფეროს მომწესრიგებელ ახალ კანონზე მუშაობას ასრულებს. მამუკა ბახტაძის პირველ წლიურ მოხსენებაში აღნიშნული არის, რომ კანონპროექტით მეტი სტიმული გაჩნდება საწარმოების რეაბილიტაციისათვის, მეტი გარანტიები შეიქმნება ერთი მხრივ კრედიტორებისათვის და მეორეს მხრივ მოვალეთა უფლებებისა და კანონიერი ინტერესების უზრუნველსაყოფად. დოკუმენტში ასევე აღნიშნულია, რომ თავად ეს საკანონმდებლო პაკეტი უახლოეს მომავალში პარლამენტსა და მთავრობისთვის იქნება წარდგენილი და მისი მიმართულება უნდა იყოს, რომ შეცვალოს არსებული პრაქტიკა, რომლის პირობებშიც გადახდის უნარობის საქმეთა დიდი ნაწილი გაკოტრებით სრულდება. კანონპროექტთან დაკავშირებით განხორციელდა რეგულირების ზეგავლენის შეფასება, რომლის ფარგლებშიც განხილული იქნება რეგულირების რამდენიმე შესაძლო მოდელი, ხოლო კანონპროექტი კიდევ ერთხელ გაანალიზდა შეფასების ძირითადი მიგნებების ჭრილში, აღნიშნულია მოხსენებაში. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 40 მილიონი ლარის დახარჯვაა დაგეგმილი. ეს პროგრამის თაობაზე ისევ პრემიერის წლიურ ანგარიშში შეგვიძლია მეტი ინფორმაცია მივიღოთ, რომელიც პარლამენტში იქნება დამატებით განხილული. ამ დოკუმენტში კი წავიკითხავთ, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამა 2019 წელს განახლდა, რომელზეც 40 მილიონი ლარის ღირებულების 4833 მცირე ბიუჯეტიანი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. მთავრობა განმარტავს, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განსახორციელებელი პროექტები მოსახლეობის უშუალო ჩართულობით არის შერჩეული, რაც მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო დეცენტრალიზაციისათვის. შეერთებულ შტატებში ვიზის მიღების მსურველებისათვის ახალი რეგულაცია ამოქმედდა. ყველა განცხადებელი ვალდებული არის, რომ წარადგინოს ბოლო 5 წლის განმავლობაში გამოყენებული სოციალური ქსელების მონაცემები, ტელეფონის ნომრები და იმეილები. ახალი წესი წელიწადში დაახლოებით 14,700,000 ადამიანს შეეხება. გამონაკლისი არის მხოლოდ გარკვეული დიპლომატიური მისიების და ოფიციალური ვიზა აპლიკანტებისათვის დაშვება. რეგულაცია ძირითადად შეერთებულ შტატებში სამუშაო და სასწავლებლად წამსვლელი პირებისათვის იმუშავებს. მუდმივად მუშაობთ სკრინინგის მექანიზმების დახვეწაზე, რათა გავაუმჯობესოთ მიგრაციის პროცესები და დავიცვათ ამერიკის მოქალაქეები და ხელი შეუწყოთ ლეგიტიმურ მოგზაურობას, ნათქვამია სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. აზერბაიჯანმა Boeing 737 MAX 8 შესყიდვაზე თქვა უარი. ეს ინფორმაცია აზერბაიჯანის ავიახაზებმა თავად გაავრცელა. ხელმოწერილი კონტრაქტის მიხედვით აზერბაიჯანულ ავიაკომპანიას Boeing-ისაგან 10 ასეთი ახალი თვითმფრინავი უნდა ეყიდა. კონტრაქტის გაწყვეტის მიზნად კი Boeing 737 MAX 8 ტექნიკური გაუმართლობა დასახელდა. იაპონიის საფონდო ბირჟებზე სავაჭრო კვირა წაგებით დაიწყო. ნიკეი 225-ის ინდექსი ორშაბათის ვაჭრობის შემდეგ 1%-ით დაეცა და შეადგინა დაახლოებით 20.394 პუნქტი. ტოპიქს ინდექსიც ასევე 1%-ით არის დაწეული და 1497 პუნქტს აფიქსირებს. დაახლოებით მსგავსი კლება ჰქონდა ტოპიქს ინდექსსაც. საფონდო ბირჟაზე წაგების ერთ-ერთ მთავარ მოტივად კი ექსპერტები შტატებსა და ჩინეთის სავაჭრო კონფლიქტს ასახელებენ. განმარტავენ, რომ ორი დიდი ეკონომიკის მქონე ქვეყნის მწვავე დამოკიდებულება ერთმანეთთან ტოკიოს საფონდო ბირჟაზე ნეგატიურად მოქმედებს, რასაც გასულ კვირას შტატების მექსიკის სავაჭრო სანქციებიც დაემატა. მათივე შეფასებით მსგავსი კრიზისული მდგომარეობა გადამდებია, რაც ინვესტორებში არასტაბილურობის განცდას იწვევს. როგორც დაგპირდით, ჩვენც ვაგრძელებთ თავის მხრივ ამერიკა-ჩინეთის სავაჭრო ომზე აქტიურად თვალის დევნებას, გამომდინარე იქიდან, რომ ის უდიდეს გავლენას ახდენს გლობალურ ეკონომიკაზე და მათ შორის საქართველოსზეც. ამის მაგალითი თუნდაც გამყარებული დოლარიც არის რაღაც ნაწილში. ლევან თაღიაშვილი გვიერთდება კვლავ ახლა სიახლეებით, რომელიც ბოლო პერიოდში მოხდა და საინტერესო იქნება მორგან სტენლის კვლევების პროგნოზიც, რომელიც ასევე საერთაშორისო ეკონომიკურ პროგნოზებს ეხება. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, ანა, მივესალმები ისევ ჩვენ მაყურებელს. ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სავაჭრო ომი 2018 წლის 6 ივლისიდან მიმდინარეობს. მალე შესრულდება ერთი წელი მას შემდეგ, რაც დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ პირველი სავაჭრო ტარიფები დაუწესა ჩინეთს, თუმცა შედეგად ასეულობით მილიარდ დოლარზე დაწესებული ტარიფები, გლობალური ეკონომიკის შემცირება, არასტაბილური პოლიტიკური გარემო, ასევე არასტაბილური ბირჟები და ორ ზედსახელმწიფოს შორის ისეთი დაპირისპირებაც კი მივიღეთ, როდესაც ფილმ შურის მაძიებლების ბოლო ნაწილის ჩვენება ჩინეთში სწორედ სავაჭრო ომის გამო არ მოხდა. ერთადერთი რითიც თავი შეგვიძლია დავიმშვიდოთ არსებული სიტუაციით გაიაფებული ნავთობის ფასია. თუმცა ლარის კურსისა და ინფლაციის გამო ამით სარგებლის მიღებას მაინც ვერ ვახერხებთ. როგორც CNBC წერს, მსოფლიოს მასშტაბით ინვესტორები ძალიან ცუდ მდგომარეობაში არიან და მათ მარტივი მიზეზების გამო უბრალოდ აღარ სურთ ინვესტიციების განხორციელება და შესაბამისად არსებობს ვარაუდი, რომ ამ ყველაფერმა შესაძლოა გლობალური რეცესია გამოიწვიოს. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, მორგან სტენლიმ დადო დასკვნა, რომლის მიხედვითაც ინვესტორები სავაჭრო ომის გამო გამოუვალ მდგომარეობაში არიან ჩავარდნილები და ამ ყველაფერმა მორიგი ეკონომიკური კრიზისი შესაძლოა ერთ წელზე ნაკლებ დროშიც კი გამოიწვიოს. აქვე შეგახსენებთ, რომ გლობალური ეკონომიკის შემცირებას IMF-ის ხელმძღვანელიც კრისტიან ლაგარდიც ვარაუდობდა, როდესაც რამდენიმე თვის წინ საერთაშორისო სავალუტო ფონდმა 0.2%-ით შეამცირა გლობალური ეკონომიკური ზრდის პროგნოზი. რაც შეეხება მექსიკას, თეთრი სახლის ლიდერი ამჯერად მექსიკიდან ამერიკული კომპანიების გაწვევით იმუქრება. დონალდ ტრამპის განცხადებით, იმ შემთხვევაში თუ ოფიციალური მეხიკო არალეგალური მიგრაციის შესაჩერებლად რადიკალურ ზომებს არ მიიღებს, ვაშინგტონი ლათინური ამერიკის სახელმწიფოდან ფირმებს უკან გაიწევს. გასულ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა არალეგალური მიგრაციის გამო მექსიკისთვის საბაჟო გადასახადის გაძვირების გადაწყვეტილება მიიღო. როგორც თეთრი სახლის მიერ გავრცელებულ განცხადებაში იყო ნათქვამი, მექსიკიდან შტატებში იმპორტირებულ ყველა სახის პროდუქციაზე საბაჟო მოსაკრებელი 5% პუნქტით გაიზრდება. ამ განცხადების გაკეთებისთანავე ბუნებრივია დაეცა მექსიკური პესოს ღირებულება და ფაქტია ეს ყველაფერი ინვესტორებისთვის ბოლო წვეთი აღმოჩნდა. აქვე შეგახსენებთ, რომ მექსიკა შეერთებული შტატებისთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სავაჭრო პარტნიორია და 2019 წლის პირველ კვარტალში მათი სავაჭრო ბრუნვა 150 მილიარდ დოლარზე მეტი იყო. მადლობა ლევან, ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის და მაქვს დიდი ეჭვი, რომ ეს თემა არ სრულდება და კიდევ ბევრჯერ გვექნება ამაზე მიმოხილვები. ახლა უკვე დრო არის, რომ ამინდის პროგნოზსაც გავეცნოთ. გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ტრადიციულად ინფორმაციას და მათი ცნობის მიხედვით ამინდი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი, შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია პრობლემების იყოს ერთ ფილისზე საუბრით უნდა განვაგრძოთ გადაცემა, არც ისე დიდი ხნის ისტორიის მატარებელია ეს კომპანია, თუმცა ბაზარზე ფეხი მყარად აქვს მოკიდებული. მაშინ, როდესაც 5 წლის წინ $5000 ინვესტიციით დაწყებული ბიზნესი არარეალურად ეჩვენებოდა, დღეს პირველი ბიზნეს კონსიერჟ კომპანია, რომელიც თანამედროვე საქმიანი ადამიანების და კომპანიებისათვის საჭირო ფაქტობრივად ყველა სახის მომსახურებას აერთიანებს. კომპანიის ძირითად მიმართულებებზე სასაუბროდ ნინი ლონგურაშვილი კომპანიის დამფუძნებლებთან ერთად გვიერთდება. ნინი, დილამშვიდობისა და მივესალმები შენ სტუმრებს. დილამშვიდობის ანა, მოგესალმები შენ, მივესალმები ჩვენ მაყურებელს და უკვე ჩვენთან ერთად არიან სტუმრები და მათთან ერთად საუბარს ზუსტად ერთ წუთში განვაგრძობ, იქამდე მოკლედ. მეც მივაწვდი მაყურებელს ინფორმაციას კონსიერჟზე, რომელიც ბიზნესის კომფორტს წარმოადგენს და კონსიერჟული მომსახურება, რომელსაც კონსიერჟ თბილისი სთავაზობს კომპანიებს, მოიცავს სტუმრის ვიზიტის დაგეგმვასა და განხორციელებას, ასევე ღონისძიებების ორგანიზებას, დიდი კომპანიებისათვის ყოველდღიური ლოჯისტიკის მოგვარებას, რაც დამკვეთებს ყოველგვარი ზედმეტი საფიქრელისგან ათავისუფლებს. არ ვიცი ჩვენთვის მათ ეხლა რისი შემოთავაზება შეუძლიათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამასაც მოიფიქრებენ. აი მაგალითად გადაცემაში სტუმრის მასპინძლობა თუ არის თქვენ საქმიანობაში ერთ-ერთი შემავალი მხარე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში დილამშვიდობისა, ლიზი ხაბაზიშვილი არის ჩვენთან ერთად, კონსიერჟ თბილისის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი და ნინო სხირტლაძე, ასევე კონსიერჟ თბილისის გენერალური დირექტორი. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში მონაწილეობისთვის და მაყურებელს კიდევ ერთხელ ავუხსნათ, რას გულისხმობს კონსიერჟ თბილისის მომსახურება და ნუ ბოლო დროს ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ფილმი თუ გახსენდება ეს გრანდ ბუდაპეშტი, იქ ერთ-ერთი ეს მისი გუსტავი თუ სასტუმროში ასახიერებს კონსიერჟის მომსახურებას, თქვენ შემთხვევაში ეს ფარგლებს ცდება, სასტუმროს კონსიერჟობის ფარგლებს და რას წარმოადგენს კონსიერჟ თბილისი დღეს? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოკლედ მოგახსენებთ, რას წარმოადგენს კონსიერჟი. კონსიერჟი ეს არის ექსპერტი, ადამიანი ექსპერტი, რომელიც ძალიან კარგად იცის თქვენი მოთხოვნების და სურვილების შესახებ. ის ცდილობს, რომ მაქსიმალურად მეტი დრო გამოგინთავისუფლოთ და თქვენ დაუთმოთ ეს დრო საყვარელ ადამიანებს და საქმეს. სწორედ ეს იყო შემართება, რამაც 2014 წელს მომცა მოტივაცია, რომ შემექმნა ეს კომპანია, რომელიც ქართულ ბაზარს შესთავაზებდა მაღალი ხარისხის მომსახურებას, აბსოლუტურად კლიენტზე მორგებულს და აბსოლუტურად კომპლექსურს. ანუ მე პირობითად მომინდეს და რა დაგეგმვა, გაფრენა, ფრენების ჩვენება და ასე, ამ ყველაფერში თქვენ გირეკავთ, გიკავშირდებით და კონსიერჟ თბილისი ყველანაირ მომსახურებას მიწევს. კონსიერჟ თბილისის მომსახურება არის ძალიან კომპლექსური, როგორც ლიზი მახსენა და ამასთანავე ძალიან ინდივიდუალური. მუშაობთ სამი ძირითადი მიმართულებით. პირველი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის ბიზნეს კონსიერჟი და ცხოვრების სტილის მართვა, ღონისძიებების ორგანიზება და ტურების დაგეგმვა. ბიზნეს კონსიერჟს ორი სიტყვით შევეხები. ეს პროდუქტი ჩვენ შევქმნით იქიდან გამომდინარე, რომ დავინახეთ საქმიან ადამიანებს ძალიან ბევრი დრო ეხარჯებოდათ ისეთი დეტალების მოგვარებაში, როგორიც არის მაგალითად მნიშვნელოვანი დელეგაციის დახვედრა, მათი გართობა, გამასპინძლება, რაც დამეთანხმებით, რომ არ არის მათი საქმე და შეიძლება რომ სხვა ადამიანი ითავსებდეს. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ დავაგროვეთ ძალიან დიდი გამოცდილება და ცოდნა, ვთქვით, რომ რატომაც არ შევთავაზოთ ესეთი მომსახურება და ამ ხალხს გაუმარტივოთ ცხოვრება, გაუმარტივოთ თავის ბიზნეს მიზნებზე ორიენტირება და სწორედ ამიტომ ჩვენ შევქმნით კონსიერჟი, რომელიც რეალურად არის ბიზნესის მარჯვენა ხელი. რაც შეეხება ღონისძიებებს, აქ ძალიან საინტერესო მიდგომა გვაქვს, ჰარმონიულად გავაერთიანეთ ღონისძიების როგორც შემოქმედებითი ნაწილი, ისე შინაარსობრივი, რადგან იყო ბაზარზე ერთგვარი სიცარიელე ამ ორ სფეროს შორის, როდესაც კომპანიებს ან მხოლოდ ერთი დარგის გაკეთება შეეძლოთ კარგად, მაგალითად შემოქმედებითი ნაწილის და არ შეძლოთ შინაარსი. ჩვენმა ყველა კლიენტმა იცის, რომ თუ საჭირო არის ჩვენმათ მისასალმებელ სიტყვასაც დაუწერთ, ბროშურების შინაარსსაც ვიზრუნებთ და ზოგადად დავეხმარებით ყველანაირი დეტალის მოგვარებაში, რაც კი კონცეპტუალურად უკავშირდება ღონისძიებას და ამიტომ შეუძლიათ უბრალოდ პროფესიონალებს მიენდონ, რადგან ჩვენი გუნდი ძალიან მრავალმხრივი გამოცდილებით არის მოსული. აი ეს მაინტერესებდა, რომ როცა შეგიძლიათ აი ამდენი რამე შეითავსოთ, რამდენი ადამიანისგან არის დაკომპლექტებული კონსიერჟ თბილისი და როგორ რა პროფესიის ადამიანებს აერთიანებს, ასე რომ ვთქვათ, ყველა შემავალი უნდა იყოს როგორც წესი, ხო, როცა აი ამდენ მომსახურებას ერთდროულად შეგიძლია მოემსახურო. ძალიან ლიზი იტყვის ვიცი. ჩვენი გუნდი შედგება 10 ადამიანისგან, სხვადასხვა პროფილის ადამიანები არიან, გაქვთ გამოცდილება როგორც მარკეტინგში, პიარში, ასევე ბიზნესში, ინვესტორებთან ურთიერთობის კუთხით, აქვთ გამოცდილება საერთაშორისო ორგანიზაციებთან და კომპანიებთან ურთიერთობისა, ასევე გვყავს ახალგაზრდა ბავშვები, რომლებიც ძალიან მოტივირებულები არიან, ჩართულები არიან მაქსიმალურად ამ ყოველდღიურ პროცესებში და იმდენად დიდი არის მოტივაცია და შემართება, რომ ასე ვთქვათ, ყოველგვარი ჩვენი საქმიანობა ჩვენი ცხოვრების სტილია და ეს ჩვენი ასე ვთქვათ, მიმართულება არის. ჩვენთვის ყველაზე მთავარი რაც არის, ვამბობთ, რომ არ არის გამოსავალი და ყოველთვის ჩვენს კლიენტებს ვთავაზობთ ყოველნაირი ამოცანის ამოხსნას. ლიზი, საინტერესო, ეს იდეა დაიბადა 2014 წელს, მაშინ როცა დაგჭირდა და მივხვდი, რომ ბაზარს სჭირდებოდა აი ასეთი მომსახურება. ეხლა თუ არის, თუ გყავთ კონკურენტი აი ამ მიმართულებით და თუ გყავთ ამ შემთხვევაში როგორი უპირატესობებით და პრივილეგიით სარგებლობს კონსიერჟ თბილისი? იცით რა არის, კონსიერჟ თბილისის მომსახურება იმდენად კომპლექსურია და ასევე ინდივიდებზე მორგებული, რომ გამიჭირდება დავასახელო რომელიმე ქართული კომპანია, რომელსაც შეიძლება შევადარო ამ თქვა, რომ მსგავს მომსახურებას ასე ვთქვათ, აწარმოებენ. რიგ შემთხვევაში ის მომსახურება, რომელსაც ჩვენ ვაერთიანებთ, სხვადასხვა ცალკეული კომპანიები ერთი მიმართულებით ავითარებენ და სთავაზობენ მომხმარებლებს. შესაბამისად, ჩვენთან როდესაც მოდის კლიენტი, აბსოლუტურად ვემსახურებით ერთი სარკმლის პრინციპით და ზუსტად ეს არის ჩვენი განმასხვავებელი ფუნქცია. და ამ 5 წლის მანძილზე რა ის ბაზა როგორ დაგროვდა, რამხელა კომპანიებს აერთიანებს კონსიერჟ თბილისი? ჩვენი მომხმარებლები არიან საკმაოდ დიდი კომპანიები, საერთაშორისო ორგანიზაციები, მაგალითად გამოვყოფდი მსოფლიოში ბლოკჩეინის ინფრასტრუქტურის განმავითარებელ კომპანიას, ასევე რომელსაც თქვენ ემსახურებთ. რომელსაც ჩვენ ემსახურებთ. და რაში უწევთ მომსახურებას, რა სჭირდებათ მათ თქვენგან? დავუმატებ, რომ ძალიან რთული არის ემსახურებოდა ესეთ კომპანიას, იმიტომ რომ არის ფილიალები წარმოდგენილია მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში და შესაბამისად ჩვენ მთლიანად უწევთ ბიზნეს კონსიერჟის მომსახურებას. გვაქვს 24 საათიანი ბილეთების მომსახურებაც, ანუ ავიასერვისი და ნებისმიერ მომენტში შეგვიძლია ნებისმიერი მიმართულებით შევთავაზოთ ფრენა, მაგრამ ამის გარდა ყოფილა ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად რიჩარდ ბრენსონისთვის გაგიგზავნია საჩუქარი, იმიტომ რომ ამ კომპანიის ერთ-ერთ დამფუძნებელს უთხოვია, რომ საქართველო წარმოეჩინა საინტერესო კუთხით. არის ძალიან ისეთი შეკითხვები მათი მხრიდან და დავალებები, რომელიც ერთი შეხედვით აბსოლუტურად შეუსრულებელი ჩანს, თუმცა სწორედ აქ არის ჩვენი უპირატესობა, რომ ვართ მორგებული კლიენტზე და გვაქვს მოქნილობა, რომელსაც გვაძლევს ის ცოდნა და კონტაქტები, რაც მთავარია, რომელიც ჩვენ დავაგროვეთ ამ წლების მანძილზე. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, წარმატებებს უსურვებ კონსიერჟ თბილისს და როგორც ჩვენი საუბრიდან გაირკვა, გარდა იმისა, რომ საქართველოს ბაზარზე ქართულ კომპანიებს შეუძლიათ, რომ კონსიერჟ თბილისის იმედი ჰქონდეთ და ყველანაირ მომსახურებას შესთავაზონ, ასევე აღმოჩნდა, რომ კონსიერჟ თბილისის საქართველოს ფარგლებს გარეთაც უქმნის ქვეყანას იმიჯს. აი ასეთი გოგოებისგან არის შემდგარი კონსიერჟ თბილისი, ლიზი ხაბაზიშვილი, კონსიერჟ თბილისის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი გვყავდა სტუმრად და ასევე ნინო სხირტლაძე, კონსიერჟ თბილისის გენერალური დირექტორი. და მადლობა მათ სტუმრობისათვის, საინტერესო ამბების გაზიარებისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ BMG-ს მაყურებლებისათვის განსაკუთრებით საინტერესო შეთავაზებებზე მიიღეს დამატებით ინფორმაცია, თუ უკვე გამოცდილება მათთან თანამშრომლობის ჯერ არ ქონიათ. BMG-ს გუნდი კი ყოველდღიურად ჩვენი სატელევიზიო ეთერების საშუალებით სხვადასხვა საინტერესო რეიტინგს გთავაზობთ. დადგა ზაფხულის პირველ თვეს და ტრადიციულად BMG-ს ყველაზე კითხვადი ნიუსებით, ჩართობითა და საინტერესო სტუმრების ანალიტიკით უნდა შევხვდეთ ამ თვესაც. ანუკა ჯოხაძემ ყველაზე პოპულარულ სიახლეებთან ერთად ყველაზე პოპულარული სატელევიზიო პროდუქტები ერთ რეიტინგში შეკრა და დღეს უფრო მეტ დეტალს გაგვაცნობს ანუკა დილამშვიდობის. ანა დილამშვიდობისა. როგორც ჩვენს მაყურებელს გასულ თვეს დავპირდით, ამ თვეში შევახედებთ ჩვენს შიდა სამზარეულოში და მოვუყვებით იმ რიცხვების შესახებ, რომელსაც ყოველდღიურად თვალს ვადევნებთ. დავიწყოთ სატელევიზიო პროდუქტებით, რომელიც ეთერში გასვლის შემდეგ სოციალურ ქსელში იტვირთება. მეათე ადგილს თანაბარი ნახვებით ქართველი სტუდენტების მიერ შექმნილი სოციალური ქსელის დამფუძნებლის ნიკო კვარაცხელიას სტუმრობა და თბილისში მზის ენერგიაზე მომუშავე პირველი სასტუმრო შესახებ სტუმრობა იკავებს. მზის ენერგიაზე მომუშავე სასტუმროს თემამ 4600 ნახვა, 53 გაზიარება და 77 ემოცია დააგროვა. ხოლო რაც შეეხება ფიცის, ახალი სოციალური ქსელით 4600 ადამიანი დაინტერესდა, 92-მა კი გააზიარა კიდეც. როგორ გავზარდოთ შემოსავლები ბინის Airbnb-ზე გაქირავებით? ამ საკითხით კი 4700 ადამიანი დაინტერესდა. მარიამ ადამიანის სტუმრობმა 4700 ნახვასთან ერთად 37 გაზიარება და ამდენივე ემოცია დააგროვა. 4 პრემიერი, 4 ფინანსთა მინისტრი და 6 ეკონომიკის მინისტრი. სწორედ ამდენი ცვლილება განხორციელდა 2012 წლის შემდეგ ქართული ოცნების ეკონომიკურ გუნდში. სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტმა ამ თემაზე მერვე ადგილი 5200 ნახვით, 25 გაზიარებითა და 26 ემოციით დაიკავა. მეშვიდე ადგილზე კი სალომე ჭიპაშვილის სიუჟეტია, რომელიც ბარისახოში ვიზიტისას მომზადდა. სიუჟეტი იქ მდებარე სკოლა პანსიონზე გვეყვება. თემით 6600 ადამიანი დაინტერესდა, ხოლო 62-მა გააზიარა კიდეც. მეექვსე ადგილზეა მანანა მანჯგალაძის რუბრიკა საქმიანები. ოკუპაციაზე მოლაპარაკე ღვინის ისტორიამ 6700 ადამიანის ყურადღება მიიპყრო. საქმიანების რუბრიკის გმირების შესახებ მომზადებულ სიუჟეტს 77 გაზიარება და 90 ემოცია აქვს. ხუთეულს კი ჩვენი პარტნიორების მიერ დასპონსორებული სიუჟეტი იკავებს, რომელიც ნინი ლონგურაშვილმა მოამზადა. წისქვილი ჯგუფის მიერ ღვინის ეზოს ოფიციალურმა გახსნამ 15000 ნახვა, 47 გაზიარება და 91 ემოცია დააგროვა. ანუკა, როგორც ვიცი, მხოლოდ საქართველოში მიმდინარე ამბებით არ ინტერესდება საქმიანი მკითხველი, რომელიც უცხოეთის სიახლეებსაც აქტიურად ადევნებს თვალს. ამ მიმართულებით თუ არის რეიტინგში რომელიმე, ვთქვათ, მასალა მოხვედრილი, რომელსაც უხვად გვთავაზობს ხოლმე ასევე BMG? დიახ, ანა, უცხოეთის სიახლეებსაც ადევნებს თვალს BMG-ს ერთგული მაყურებელი, როგორც შენ აღნიშნე, მათგან განსაკუთრებული ინტერესი კი გერმანიაში პირველი ელექტროავტობანის გახსნამ გამოიწვია. მიშა ხაჩიჯის სიუჟეტმა, რომელიც გერმანელების ინოვაციურ იდეაზე გვეყვება, 15100 ადამიანი დაინტერესდა ამ სიუჟეტით. სიუჟეტს ნახევართან ერთად 47 გაზიარება და 91 ემოცია აქვს. სამეულში კი მესამე ადგილზეა ექიმი ნევროლოგის ზაზა კაცარავას ისტორია. საქმიანების მორიგი გმირის ისტორიამ 17000 ნახვისა და 113 გაზიარების დაგროვება შეძლო. მეორე ადგილზე კი გიორგი ისაკაძის ექსკლუზიური ინტერვიუა ეკონომიკის ყოფილ მინისტრთან გიორგი ქობულიასთან. ინტერვიუს საერთო ჯამში 18000 ნახვა და 25 გაზიარება აქვს. პირველ ადგილზე კი ჩვენი პარტნიორების დასპონსორებული სიუჟეტი მოხვდა, საქართველო ენქას წევრი გახდა. თათია ჩაფიჩაძის მომზადებულმა სიუჟეტმა პირველი ადგილი 37000 ნახვით, 53 გაზიარებით და 259 ემოციით დაიკავა. სატელევიზიო პროდუქტებთან ერთად BMG-ს გუნდი ჩვენი ვებგვერდის საშუალებით ყოველდღიურად ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებსაც გაცნობთ. რომელმა სიახლეებმა გამოიწვია ყველაზე დიდი ინტერესი ჩვენს მკითხველში, ეს კი უკვე ჩვენს მიერ მომზადებულ მცირე ვიდეო კოლაჟში ვნახოთ. 2019 წლის მაისისთვის მონაცემებით BMG-ს ყველაზე კითხვადი სიახლეებია. ვებგვერდის 6534 მკითხველი დაინტერესდა სიახლით, რომლის მიხედვითაც მართვის მოწმობის აღების მსურველებს თეორიულ გამოცდაზე დარეგისტრირება ელექტრონულად შეეძლებათ. მიუხედავად იმისა, რომ ლარის კურსი მიუახლოვდა 2 ლარსა და 80 თეთრს, ჩვენ ვერ ვხედავთ ინფლაციურ ზეწოლას. საქართველოს ფინანსთა მინისტრის ეს კომენტარი 7356 ადამიანმა წაიკითხა. ეკონომიკის მინისტრის ნათია თურნავას განცხადება APM ტერმინალსის წინასწარი ხელშეკრულების გაუქმების შესახებ ყველაზე კითხვადი სიახლეების ათეულში მერვე ადგილზე 7635 ნახვით მოხვდა. ეს არის კერძო საკუთრება და ამიტომაც გადაურჩა გაკორპუსებას თუ ბეტონიზაციას, რადგან ეს ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაშია. განაცხადა თბილისის მერმა, რა იგეგმება იპოდრომის ტერიტორიაზე, ამ თემით 7828 მკითხველი დაინტერესდა. მეექვსე ადგილზეა მამუკა ხაზარაძის რეაქცია. ფოთში ახალი ღრმაწლოვანი ნავსადგურის მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენებისთვის გაცემულ ნებართვაზე. სიახლე 8509 ადამიანმა წაიკითხა. ოჯახში 3 და მეტი მანქანის ფლობისთვის შესაძლოა მოსაკრებელი დააწესონ. 9440 ნახვით მეხუთე ადგილი პარლამენტის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდან ამონარიდმა დაიკავა. არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა ამერიკის საელჩოს ფულბრაიტის პროგრამაზე გამოცხადებული მიღების შესახებ სიახლე, რომელიც 9758 ადამიანმა წაიკითხა. მასიმო დუტის ოფიციალურმა განცხადებამ კი მესამე ადგილი 10879 ნახვით დაიკავა. კომპანიამ კომენტარი ყალბი პროდუქციის ამოღებასთან დაკავშირებით გააკეთა. ბახმაროს ტერიტორია მთავრობამ ორბი ჯგუფს ერთ ლარად გადასცა. ეს სიახლე მეორე ადგილზე 10972 ნახვით მოხვდა. რეიტინგის ლიდერი კი მძღოლებისთვის დაწესებული ახალი ჯარიმებია, რომელიც საგზაო წესების დარღვევაზე პარლამენტმა 86 ხმით დაამტკიცა. 13622 ადამიანი დაინტერესდა აღნიშნული სიახლით. საქართველოს პარლამენტში სემეკის 2018 წლის ანგარიშის განხილვა შედგა. მარეგულირებელი კომისიის თავმჯდომარემ დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე ენერგოსექტორში არსებულ გამოწვევებზე ისაუბრა, რაც იმპორტირებული ელექტროენერგიის ზრდას უკავშირდება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში 40 მილიონი ლარის დახარჯვაა დაგეგმილი. მთავრობა პენსიის გაზრდას 2020 წელსაც აანონსებს, 2019-20 წლების პერიოდში პენსიების ზრდისათვის 600 მილიონი ლარი დაიხარჯება. შემოსავლების სამსახურის მიერ მოწონებული ინფორმაციით BMG-სათვის საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე შემოტანილი სამშენებლო პროდუქტებიდან უკან 47,000-მდე კილოგრამი ცემენტი, 11,000-მდე კილო პლასტმასის მილები, 1 ტონაზე მეტი არმატურა და 39,000-მდე კილოგრამი ელექტროკაბელებია გაბრუნებული. ამასთან შემოსავლების სამსახურის საბაჟო დეპარტამენტის მიერ განხორციელდა განკარგვის ღონისძიება 407,000 კილოგრამ ცემენტზე. ეს კი იმას ნიშნავს, რომ პროდუქცია ან ჩამოერთვა ბიზნეს ოპერატორს, ან გადაეცა სახელმწიფოს და ასე შემდეგ. უწყების მიერ BMG-სათვის გამოგზავნილ წერილში აღნიშნულია, რომ 15 იანვრიდან აპრილის ჩათვლით შემოწმდა საბაჟო გამშვები პუნქტებიდან შემოსული 758 სამშენებლო პროდუქტის ტექნიკური დოკუმენტაცია. შედეგად არმატურის 47 შემოწმებული დოკუმენტიდან ნახევარზე მეტი, 24 არის დახარვეზებული, ელექტროკაბელების 264 შემოწმებული დოკუმენტაციიდან 89 დახარვეზებულია და პლასტმასის მილის 431 შემოწმებული დოკუმენტაციიდან დახარვეზებულია 49. ყველაზე ნაკლები შემოწმება დახარვეზებაც ცემენტში არის 14 შემოწმებული დოკუმენტიდან 2-ზე არის ხარვეზი აღმოჩენილი. შემოწმების შედეგად ასევე დაფიქსირდა დოკუმენტური შეუსაბამობები, რომლებიც ბიზნეს ოპერატორებმა გამოასწორეს სააგენტოს სპეციალისტების მიერ მითითებულ ვადაში. უნდა აღინიშნოს, რომ რეგლამენტის ამოქმედებამდე მის ძალაში შესვლას ყველაზე მეტად ცემენტისა და არმატურის წარმოებლები ითხოვდნენ. რუსთავის ფოლადში არსებულ მონაცემებთან დაკავშირებით ჯერჯერობით კომენტარს BMG-სთან არ აკეთებენ. ჰაიდელბერგ ცემენტში კი ამბობენ, რომ ისინი ბაზარზე დაკვირვებას აგრძელებენ, თუმცა კონტროლის მექანიზმებით არც ისე კმაყოფილები არიან. აღნიშნავენ, რომ მათ ჩაატარეს ცემენტის ხარისხის შემოწმება პირველ კვარტალში და შედეგები არ იყო სახარბიელო, მიუხედავად იმისა, რომ რეგლამენტი ამ დროს უკვე ამოქმედებული იყო. ჩვენ რაღაცა განსაკუთრებული რამ ვიგდენით იმის შემდეგ, რაც ამოქმედა ეს კანონი, იქიდან გამომდინარე, არ გვსმენია დიდად სხვა წარმოებლების შემოწმების შესახებ, თუ ჩვენ ნიშანდებას ვაკეთებთ ცემენტის კომარაზე დავიტანთ სხვა კონკრეტულ მაჩვენებელს, შესაბამისად შემოწმებული ეს მასა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში ცემენტს ვერ დავარქმევთ, უნდა შეესაბამებოდეს ამ კონკრეტულ ნორმას და სტანდარტებს, რაც ხშირ შემთხვევაში ნამდვილად არ არის. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის ირინა მილორავას განცხადებით, ბუნებრივი გაზის ტარიფის ზრდა ინვესტიციებს უკავშირდება, როგორც მან დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის სხდომაზე გუშინ განაცხადა, თანხების დაბანდება ძირითადად გაზიფიცირების მიმართულებით ხდება. ამასთან სემეკის თავმჯდომარის ინფორმაციით, ბუნებრივი აირის შესასყიდი ფასი არ იზრდება. განმავლობაში იმდენად არაპროპორციონალურია ეს და 2018 წლის სექტემბრიდან 2019 წლის მარტის ჩათვლით საქართველოს დაცულ ტერიტორიებს 350,637 ვიზიტორი ჰყავდა. ამასთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრმა წლიურ ანგარიშიც მიუთითა და ამ დოკუმენტში ნათქვამია, რომ 350,637 ვიზიტორიდან 53% იყო საქართველოს მოქალაქე და 47% უცხოელი. მთავრობა დამატებით განმარტავს, რომ 2017 წლის სექტემბრიდან 2018 წლის მარტამდე პერიოდთან შედარებით ვიზიტორთა რაოდენობა 26%-ით არის გაზრდილი. საქართველოში Samsung-ის ტელეფონებს 2.6 ჯერ მეტი აბონენტი იყენებს, ვიდრე მაგალითად Apple-ისას. საქართველოში კომპანია Samsung-ის პროდუქციას მთლიანი მობილური აბონენტების მესამედი იყენებს, ანუ 33.77%, მათი რაოდენობა კი 1,736,455 მომხმარებელია, რაც სხვა ბრენდებთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. წარმოებლების მიხედვით მობილური აპარატების განაწილების რეიტინგში Apple-ის პროდუქციაც მოხვდა, რომელსაც დღეს საქართველოში 665,474 მომხმარებელი ყავს, რაც დაახლოებით 13%-ია საერთო მობილური ტელეფონების მომხმარებლებისა. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 2018 წლის ანგარიშის მიხედვით არსებულ მობილურ აპარატებს შორის ლიდერ სამეულში Microsoft-ის Nokia-ც მოხვდა, რომელსაც ჯამში საქართველოში 729,379 მომხმარებელი ყავს. მძღოლების მიერ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევაზე ახალი ჯარიმები დაწესდა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის თანახმად, ეგრეთ წოდებულ ბას ლაინზე და ველობილიკზე საგზაო მოძრაობის წესების დამრღვევი პირი 50-დან დაახლოებით 100 ლარამდე დაჯარიმდება. უფრო კონკრეტულად, სამარშრუტო საშუალებების მოძრაობისათვის განკუთვნილ სპეციალურ ზოლში მოძრაობა, გაჩერება ან დგომა გამოიწვევს 100 ლარით დაჯარიმებას. გარდა ამისა, 50 ლარის ოდენობით დაჯარიმება მოხდება თუ კი ველოსიპედის ბილიკზე ან ველოსიპედის მოძრაობის ზოლზე სხვა სატრანსპორტო საშუალებით მოძრაობა, გაჩერება ან დგომა დაფიქსირდება. ეს გადაწყვეტილება და ეს რეგულაცია უკვე ძალაში არის. ინფექციური პათოლოგიის, შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტირებაზე ქართული კომპანია Apex Studio 1 იმუშავებს. კომპანიამ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ ტენდერში გაიმარჯვა და ის ვალდებულია, რომ 6 თვეში წარმოადგინოს ინფექციური პათოლოგიის, შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტი. მას შემდეგ, რაც ადგილობრივი და საერთაშორისო ექსპერტების მონაწილეობით შემუშავდება და მიღებული იქნება საავადმყოფოს სრულფასოვანი საპროექტო დოკუმენტაცია, მუნიციპალური განვითარების ფონდი ამ დოკუმენტაციაზე დაყრდნობით მშენებლობის ტენდერს გამოაცხადებს. პროექტი კი ითვალისწინებს 100 საწოლზე გათვლილი საერთაშორისო სტანდარტების ინფექციური პათოლოგიის, შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის მშენებლობას. ხეივნისა და სკვერის გაკეთება 2017 წლისათვის არის დაგეგმილი. გაკეთდება სკვერის, თუმცა ხეივნის მოწყობის სამუშაოები გადაიდო. ასეთი არის ახალციხის ყოფილი მერის ვლადიმერ ზედგენიძის განმარტება, რომელიც 2017 წლის ხეივნის გასაკეთებელი თანხის გამო დაუსვეს კითხვაზე საპასუხოდ, თუმცა სამუშაოების დასაწყებად პროექტი დამზადებული არ ყოფილა. ამ წელს 330,000 ლარი იყო გამოყოფილი, 8 თვეში რაც მოვასწარით გავაკეთეთ, მოსახლეობასაც ვესაუბრეთ და საკრებულოს ხდომაზეც გავიტანეთ, ამბობს ახალციხის ყოფილი მერი. მუნიციპალიტეტის მერიაში კი თავის მხრივ განმარტავენ, რომ ამ ეტაპზე 4000 მესხის სახელობის ხეივნის მოსაწყობად საპროექტო დოკუმენტების მომზადება ჯერ მიმდინარეობს და 2018 წელს ის ტერიტორია დასუფთავებული იყო, სადაც ხეივანი უნდა გაკეთდეს. არსებობდა დაბრკოლებები, რომელიც ხეივნის საომავლო პროექტს უშლიდა ხელს. მერიის თანამშრომლების კონსულტაციისა და მოლაპარაკებების შემდეგ კი ტერიტორია მოსახლეობამ თავად გაასუფთავა. წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელ მაღლაკში 2000-ზე მეტი ადგილობრივი მაცხოვრებელი წყალს უწყვეტ რეჟიმში უახლოეს პერიოდში მიიღებს. თანამედროვე ინფრასტრუქტურის მოსაწყობად კი პროექტს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია განახორციელებს. მათი ინფორმაციით, სამშენებლო სამუშაოების შემსრულებელი კონტრაქტორი კომპანიის შესარჩევი ტენდერი უკვე მიმდინარეობს. პრეტენდენტებს წინადადების წარდგენა 10 ივნისის ჩათვლით შეეძლებათ. პროექტის სავარაუდო საერთო ღირებულება 4 მილიონ ლარს აჭარბებს. ქუთაისის მესხიშვილის და ოპერის თეატრების რეაბილიტაცია ასევე დაგეგმილი. ამასთან დაკავშირებით კულტურის მინისტრის მოადგილემ ქუთაისში თეატრალური ფესტივალის გახსნის დროს ისაუბრა. მესხიშვილის თეატრის, ასევე ოპერის თეატრის სრული რეაბილიტაციის პროექტი მზადდება და მუშაობა, რომელიც დაწყებულია, წელს დასრულდება. მომავალი წლიდან კი უკვე ფიზიკური სამუშაოები დაიწყება. ჩემი ღირსების საქმეა და მე ეს შევასრულებ, გულისხმობ თოჯინების თეატრს წელს სრულიად რეაბილიტირებული თანამედროვე ტექნიკით აღჭურვილი თოჯინების თეატრი ჩვენს ბავშვებს შემოდგომაზე კარს გაუღებს. ამ ქალაქს ეკუთვნის, რომ თანამედროვე სტანდარტით გამართული თეატრები ჰქონდეს, ამბობს მიხეილ გიორგაძე. ამ დროისათვის ქუთაისში თოჯინების თეატრის რეაბილიტაცია მიმდინარეობს. ახლა ცოტა ისევ სტატისტიკა. იანვარ-მაისში საქართველოდან ყველაზე მეტი ღვინო ექსპორტზე რუსეთშია გასული. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი 2019 წლის 5 თვეში ქართულმა მეღვინეებმა რუსეთის ბაზარზე ჯამში 21,372,581 ბოთლი ღვინო გაიტანეს. ღვინის ექსპორტის ბოლო ტენდენციებს თათია ჩაფიჩაძე წარმოგვიდგენს. ექსპორტირებული ღვინის რაოდენობა წლიურად 6%-ით, ღირებულება კი 16%-ით გაიზარდა. 2019 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 39 ქვეყანაში ექსპორტზე სულ 33.6 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით, ყველაზე მსხვილი საექსპორტო ბაზარი კვლავ რუსეთია. ზრდამ რუსეთის შემთხვევაში 5% შეადგინა, ბოთლების ჯამური რაოდენობა კი 21,372,581 იყო. ხუთეულში მეორე ადგილზეა უკრაინა, რომელსაც რომელსაც ჩინეთი, პოლონეთი და ყაზახეთი მოჰყვება. ექსპორტი 126%-ით გაიზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა ბოთლების ჯამური რაოდენობა დაახლოებით 323,000-ით განისაზღვრა. 27%-იანი ზრდა ფიქსირდება ჩინეთში, 18%-იანი კი პოლონეთში. წელს 5 თვეში 46,254 ბოთლი ღვინო გავიდა საფრანგეთში, 131,000-ზე ცოტა მეტი კი ისრაელში. ზრდა ასევე ფიქსირდება ნიდერლანდებში, კანადასა და გერმანიაში. ადგილწარმოშობის დასახელებიდან ყველაზე დიდი რაოდენობით ექსპორტირებულია ქინძმარაული, მუკუზანი, წინანდალი, ახაშენი და ხვანჩკარა. წლის დასაწყისში სხვადასხვა მოცულობების ღვინის ექსპორტი 203 კომპანიამ განახორციელა. ამასთან მსოფლიოს 17 ქვეყანაში ექსპორტირებულია 10,7 მილიონი ბოთლი ბრენდი, რაც 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 60%-ით აღემატება. ბრენდის ექსპორტით მიღებულმა შემოსავლებმა 23 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მსოფლიოს 19 ქვეყანაში ექსპორტირებულია 216,500 ბოთლი ჭაჭა. ექსპორტის ზრდამ 61% შეადგინა. ჭაჭის ექსპორტით მიღებული შემოსავალი 572,200 ამერიკულ დოლარს აღწევს. Როგორია ინტერნეტის ღირებულება საქართველოში და მსოფლიოში? Deutsche Bank-მა საანგარიშო პერიოდად ერთი თვე აიღო. დაითვალა 8 გიგაბაიტი წამში სიჩქარის ინტერნეტი, შეადარა ერთმანეთს და შედგა რეიტინგიც. როგორია ფასთა დინამიკა, რომელი ქვეყნები მოხვდა ათეულში და როგორია საქართველოს პოზიციები? მარიამ ადამიანმა დაამუშავა მონაცემები. Deutsche Bank-ის კვლევის თანახმად, ყველაზე ძვირი ინტერნეტი დუბაის აქვს და მაგალითად ერთი თვე 8 გიგაბაიტი წამში სიჩქარის ინტერნეტით სარგებლობა 82 დოლარი ჯდება. საამიროებში ტელეკომუნიკაციების სფეროში მომსახურება ორმა მსხვილმა მოთამაშემ გაინაწილა. არიან პატარა პროვაიდერებიც, თუმცა მათი არსებობა ბაზარზე შეუმჩნეველია. მომხმარებელსა და კომპანიებს შორის კი ხელშეკრულება არც მეტი, არც ნაკლები 2 წლით ფორმდება და მისი დარღვევის შემთხვევაში აბონენტს ჯარიმის გადახდა უწევს. 52 დოლარი ჯდება ინტერნეტი დუბლინში. ქვეყანაში ჯამში 85 ინტერნეტ პროვაიდერი ფუნქციონირებს, მათგან უმსხვილესი კი Eircom-ია. დუბლინის მსგავსად 52 დოლარი ღირს ინტერნეტი სან-ფრანცისკოში და ნიუ-იორკში. მას კი კიდევ ერთი ამერიკული ქალაქი ბოსტონი მოსდევს, სადაც ერთი თვის განმავლობაში 8 გიგაბაიტი წამში სიჩქარის ინტერნეტით სარგებლობისთვის მომხმარებლები 50 დოლარს იხდიან. ყველაზე ძვირად ღირებული ინტერნეტის მქონე ქალაქების რეიტინგშია ოკლენდიც, სადაც 1,534,700 ადამიანი ცხოვრობს და თითქმის ყველა აქტიური ინტერნეტ მომხმარებელია. 46 დოლარია ინტერნეტის ღირებულება ველინგტონში, ახალ ზელანდიაში, ისევე როგორც საუდის არაბეთის დედაქალაქ ერ-რიადში და სამხრეთ აფრიკის დედაქალაქ იოჰანესბურგში. ათეულს კი კეიპტაუნი ასრულებს, სადაც ინტერნეტის ფასი თვიურად საშუალოდ 53 დოლარს უტოლდება. ზუსტად რა ღირს 8 გიგაბაიტი წამში ინტერნეტის სიჩქარე საქართველოში თქმა გაგვიჭირდება, თუმცა გვაქვს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის 2018 წლის ანგარიში, სადაც წერია, რომ ფიზიკური პირი აბონენტები ოპტიკურ ინტერნეტში თვეში 17 ლარს, Wi-Fi 25 ტექნოლოგიაზე 15 ლარსა და 80 თეთრს, LTE ტექნოლოგიებზე 15 ლარს და 70 თეთრს, ხოლო XDSL ინტერნეტზე 17 ლარსა და 40 თეთრს გადაიხდიან. ნაწილობრივ ევროპაში ვრჩებით, უბრალოდ საქართველოს კავშირს არ ვწყობთ ევროპასთან. 15-16 ივნისს გერმანული პროფესიული განათლების დღეების ფარგლებში თბილისის შუაგულში ძალიან საინტერესო ამბები გეგმება. რესპუბლიკის მოედანზე ყველას, ვისაც პროფესიული განათლების მიღება სურს, ეს თარიღი უნდა დაიმახსოვრონ. ქართულ-გერმანული პროფესიული განათლების დღეები პროფესიული განათლების დახვეწასა და მოდერნიზებას ემსახურება და ინფორმაციულ, ილუსტრირებულ, ინტერაქციულ ფორმატში ღონისძიებისათვის ტერიტორია კონკრეტულ სივრცეებად გადანაწილდება და იმ სექტორებს, რომელშიც დუალური პროფესიული განათლების კუთხით საქართველო და გერმანია თანამშრომლობენ, განსხვავებულად წარმოადგენს. პროექტში მონაწილე ყველა პარტნიორი პროფესიული კოლეჯების სტუდენტებს, კერძო კომპანიები შესთავაზებენ გადამზადებას და ადგილზე სწავლას, თეორიულ განათლებას კოლეჯში და პრაქტიკული უნარების შეძენას, რაც საწარმოებსა და კომპანიებშია შესაძლებელი. ტექნიკური და პროფესიული განათლების მოდერნიზებაში კი თავის მხრივ საქართველოს და გერმანიის კერძო სექტორები არიან ჩართულები. უფრო მეც და უფრო კონკრეტულად კი ჩვენი სტუმრები გვეტყვიან. შემოგვიერთდნენ სტუდიაში ირინა წეროძე, განათლების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და აკაკი კერვალიშვილი, კოლეჯი მოდუსის დირექტორი. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნებისმიერ დუალური სწავლების გახსენებაზე ან გაგონებაზე ყველას გერმანია გვახსენდება ხოლმე, იმიტომ რომ საქართველოში ძალიან ბევრჯერ ახსენებენ და მთელ მსოფლიოში აღიარებული პრაქტიკაა გერმანული, რომელიც სწორედ ამ მეთოდით სწავლებას უკავშირდება. საქართველოში დღეს მიუხედავად არაერთი დაანონსებისა, სად ვართ ქალბატონო ირინა, ვიდრე უშუალოდ ამ ღონისძიებაზე ვისაუბრეთ, რა საჭიროებების წინაშე და გამოწვევების წინაშე ვართ ჯერ ისევ და რა შეიქმნა იმ პერიოდის განმავლობაში, რაც აქტიურად დაიწყო მათ შორის მთავრობის მხრიდან ამ თემაზე მუშაობა, დაანონსება და კონკრეტული მიზნები საზოგადოებისათვის წარდგენა. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. თქვენს კითხვაზე საპასუხოდ მინდა დავიწყო სწორედ იმ დიდი პრობლემიდან, რომელიც დღეს პროფესიული განათლების განვითარების პროცესში აღინიშნება. ეს გახლავთ სწორედ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლება პროფესიული განათლების შესახებ სარგებლის თაობაზე. ადამიანებმა იმისათვის, რომ მიიღონ უფრო მეტი შემოსავალი, იმისათვის, რომ იშოვონ უფრო კარგი სამსახური, აუცილებელია მათ ჰქონდეთ ის უნარები, რომელიც დაკავშირებულია მათ მეტ შემოსავალთან და უკეთეს სამსახურთან. ბუნებრივია, ეს პრობლემა კიდევ უფრო მეტად აქტუალურია 21 საუკუნეში, როდესაც ახალი უნარები შემოდის უკვე შრომის ბაზარზე, ამიტომ პროფესიული განათლება არის სწორედ ის სფერო, სადაც შესაძლებელია ძალიან მოკლე დროში შევიძინოთ ის უნარი, რომელიც არის მოთხოვნადი, ან რომელიც უბრალოდ გვაინტერესებს და ამისათვის სახელმწიფო გვაძლევს უნიკალურ შესაძლებლობას, იმიტომ რომ პროფესიული განათლება არის უფასო. რაც შეეხება სხვა მიღწევებს, რომელიც ამ დრომდე განხორციელდა, ეს სწორედ აღნიშნეთ, რომ გერმანიასთან პარტნიორობის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ აბსოლუტურად ახალი მიდგომების დანერგვა. ეს გახლავთ დამსაქმებლების ჩართულობა და დუალური პროგრამები არის, როგორც ვიცით, სწორედ ესეთი პროგრამა. გერმანული კომპანიების მხრიდან რა ფორმით ხდება ჩართვა, ისინი თქვათ რა რეკომენდაციებს გასცემენ და რამდენად იყო მათთვის ბაზარზე არსებული ფაქტობრივად ცარიელი სივრცე რამდენიმე წლის წინ ამ ნაწილში, ის თქვათ მასალა, რომლიდანაც შეიძლება რომ რაღაცა პერიოდის შემდეგ კონკრეტული შედეგი მივიღოთ. გერმანია არის სწორედ ის ქვეყანა, სადაც ახალგაზრდებში უმუშევრობის დონე არის ძალიან დაბალი. შესაბამისად, ეს განპირობებულია რამოდენიმე ფაქტორით. ეს გახლავთ სწორედ პროფესიული განათლება და ის, რომ ახალგაზრდების უმეტესობა იქ ირჩევს პროფესიულ განათლებას და ეს ხდება სწორედ იმ შემთხვევაში და იმ პირობებში, როდესაც გერმანული კომპანიები თვითონ იღებენ მონაწილეობას განათლების მიწოდების პროცესში. შესაბამისად, ის კომპანიები დაახლოებით 300-მდე გერმანული კომპანია, რომელიც საქართველოში არის რეგისტრირებული, მათი მოტივაცია სწორედ მაღალკვალიფიცირებული ადგილობრივი კადრების დასაქმება და მიღება არის, შესაბამისად, მათი ინიციატივა და მათი მიმღებლობა სწორედ იმ პარტნიორების, რომელსაც დღეს თავაზობს საქართველოს განათლების სამინისტრო, სწორედ გერმანიის მთავრობასთან პარტნიორობით განხორციელებულ პროექტში, რომელსაც GIZ ახორციელებს, სწორედ ეს გახლავთ ის უნიკალური შეთავაზება, რომელსაც დუალური პროფესიული განათლება ქვია და რომელშიც გერმანული კომპანიები დღეს ძალიან აქტიურად არიან ჩართული. ეს არ არის მხოლოდ თქვა თეორიული რეკომენდაცია ხელისუფლებისათვის, რომელსაც შემდეგ იმპლემენტაცია უნდა დაიწყოს, ამა თუ იმ თქვათ გეგმის, ეს არის უკვე პრაქტიკულად შესაძლებლობა იმის, რომ სწორედ ასეთი კომპანიების მხრიდან იყოს მათ შორის პროფესიული განათლება მიცემული. ეს გახლავთ შეთავაზება, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ კერძო კომპანიებისათვის სამშენებლო მიმართულებით, ტურიზმის მიმართულებით, საინფორმაციო ტექნოლოგიების მიმართულებით, ასევე ლოჯისტიკისა და ტრანსპორტის მიმართულებით და ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის სპექტრი პროგრამებისა, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ, რომ განხორციელდეს დუალური მიმართულებით. შესაბამისად, დანახარჯები კომპანიების არის ძალიან მცირე, როდესაც ისინი იღებენ კვალიფიციურ სამუშაო ძალას, იმიტომ რომ სწავლების პროცესში ისინი უხდიან მინიმალურ ანაზღაურებას სტიპენდიის სახით. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ეს პარტნიორობა, რომელიც სახელმწიფოს და კერძო სექტორს შორის ხორციელდება, არის ორმაგად მომგებიანი, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ უფრო კვალიფიცირებულ ადამიანებს, ახალგაზრდებს, რომლებიც სამუშაო ბაზარზე გასვლის შემდეგ უფრო კონკურენტუნარიანები არიან და გერმანული კომპანიები, რომლებიც დღეს უშუალოდ სთავაზობენ დასაქმების ადგილებს, ასევე სასწავლო ადგილებს, კოლეჯებს და ზოგადად საზოგადოებას და ახალგაზრდებს, სწორედ 15 ივნისს იქნებიან წარმოდგენილი. ეს გახლავთ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ბრენდული კომპანიები, რომელთა სახელები ძალიან კარგად იცის საზოგადოება და სადაც მუშაობა დაკავშირებულია ძალიან მაღალ უნარებთან, მაღალ ანაზღაურებასთან და ვფიქრობ, რომ 15 ივნისის ღონისძიება სწორედ მოსახლეობისათვის ამ ღონისძიებაზე აუცილებლად კიდევ დაგიბრუნდები და მეტ დეტალზე ვისაუბრებთ, თუმცა აქ ის მინდა ვკითხო, თქვენ ღონისძიებაზე ვიდრე იმას გვეტყოთ, როგორ იქნები წარდგენილები, თქვენ შემთხვევაში ამ დუალური განათლების ნაწილში გერმანიის როლი რაზე აისახა და რა იყო ის თქვათ გამოცდილება, რომელიც მოდუსმა გადაწყვიტა, რომ კარგი იქნებოდა მიეღო და ვისი დახმარებით, რა ფორმით მოხდა ამ ყველაფრის გაზიარება? მოგახსენებთ, ქალბატონმა ირინამ სწორედ აღნიშნა, რომ საზოგადოების ცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ამაღლებული და ასევე კერძო სექტორის ცნობიერება ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ყოფილიყო ამაღლებული ამ მიმართულებით. დაახლოებით 3-4 წლის წინ კომპანიები ძალიან ფრთხილობდნენ და ისეთი ერთგვარი შიშით უყურებდნენ კოლეჯებთან ერთად დუალური პროგრამების განხორციელებას. თუმცა სწორედ გერმანული სახელმწიფოს და GIZ-ის დამსახურება არის კომპანიებთან მუშაობა, მათ ცნობიერებაზე მუშაობა, რომ გადაწყვიტა უკვე გერმანულმა კომპანიებმა და მათ შორის ქართულმა კომპანიებმაც, რომ დუალური სწავლება კოლეჯებთან ერთად მათთვის ძალიან საინტერესო არის და მომგებიანი. ასე რომ ძალიან დიდი იყო როლი გერმანიის სახელმწიფოს და GIZ-ის უშუალო კომპანიებთან ურთიერთობის ნაწილში, რათა მათ ქონოდათ ნდობა და დანამდვილებით ცოდნოდათ იმ შედეგების შესახებ, რასაც მიიღებდნენ კოლეჯებთან თანამშრომლობით. შესაბამისად, ამჯერად მოთხოვნილება და მოთხოვნა კერძო სექტორის მხრიდან ძალიან მაღალია, თუ ადრე ჩვენ გვიწევდა მათი დარწმუნება და ჩართვა ამ პროცესში, ეხლა უკვე ძალიან იმდენად დიდი არის მოთხოვნა კერძო სექტორის მხრიდან, რომ რთულია ყველა მოთხოვნის დაკმაყოფილება. რას ფიქრობთ, რომ 15-16 ივნისს იქნება თქვენი მხრიდან წარმოდგენილი და რის მიმართ არის უფრო მეტად ინტერესი? ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან იქნება სამშენებლო მიმართულებით წარმოდგენილი პროგრამები, გავაკეთებთ სამშენებლო მიმართულებაზე აქცენტს, თუმცა ჩვენი კოლეჯი ფარავს როგორც STEM-ის მიმართულებას, ისე სატრანსპორტო ლოჯისტიკის მიმართულებას. თანაბარი არის მოთხოვნა, თანაბრად არის მოთხოვნა ყველა ნაწილზე? იცით რა, მეტნაკლებად ხო, ამასაც კერძო სექტორის შესაბამისად, თქვათ, არსებული კადრების მოთხოვნა განაპირობებს. რა თქმა უნდა, კერძო სექტორის მხრიდან მოთხოვნა განაპირობებს, თუმცა არის დამოუკიდებელი ადამიანები, ვისაც უნდა დამოუკიდებლად მიიღოს ახალი პროფესია. და სამშენებლო სექტორშიც არის ესეთი განსხვავებული მიმართულებები, რაზეც განსხვავებულია მოთხოვნა, მაგალითად შედუღება არის ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი მიმართულება სამშენებლო სექტორში. ასევე STEM-ი არის ერთ-ერთი ლიდერი ყველა მიმართულებას შორის. აი, რა მოხდება დაახლოებით რამდენიმე დღეში 15-16-ში რესპუბლიკის მოედანზე, რა ფორმით იქნება საინტერესო დუალური განათლებით, თქვათ, დაინტერესებული ადამიანებისათვის, ახალგაზრდებისათვის და არა მხოლოდ მათთვის, ამ თქვათ დღეს მოსვლა ადგილზე და თქვათ რა შეიძლება ინფორმაცია მიიღონ, ან რის მიმართ შეიძლება ჰქონდეთ მათ კონკრეტულად იმ დღეს შედეგზე ორიენტირი გაკეთებული. პირველ რიგში როგორი ინფორმაციაც მე მაქვს, იქნება ყველაზე გრანდიოზული ღონისძიება, რაც კი პროფესიული განათლების მიმართულებით ჩატარებულა ოდესმე და ეს ვფიქრობ უკვე თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესო იქნება. ამასთან აბსოლუტურად ამომწურავი ინფორმაცია შეუძლია მიიღოს ყველა დაინტერესებულმა პირმა ყველა კონკრეტულ პროგრამასთან დაკავშირებით, დასაქმების შესაძლებლობებთან დაკავშირებით, მისაღები შედეგების და კომპეტენციებთან დაკავშირებით. ასე რომ ვფიქრობ, ესეთი აბსოლუტურად ამომწურავი ინფორმაციის მიღება არის შესაძლებელი. კარგით, დეტალები ქალბატონო, მაშინ თქვენ გაგვიმხილეთ, ანუ როგორ იგეგმება ეს ღონისძიება და ვისთან ერთად იგეგმება და რა ფორმით მოხდება ამ მთელი ინფორმაციის გაზიარება დაინტერესებული ადამიანებისათვის? ღონისძიების მთავარი კონცეფცია მდგომარეობს იმაში, რომ ამდენწლიანი პარტნიორობა, რომელიც საქართველოს გერმანიასთან აკავშირებს პროფესიული განათლების განვითარების მიმართულებით, იყოს წარმოდგენილი სწორედ ვიზუალურად ძალიან კარგად აღქმადი ფორმით, ანუ ადამიანებისათვის, ჩვეულებრივი მოქალაქეებისათვის, არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონებსაც მოვიცავთ სპეციალური მაუწყებლობის საშუალებით. ჩვენ გვინდა, რომ ადამიანებმა გაიგონ რამოდენიმე ასპექტი. ეს არის რა პროფესიაა დღეს მოთხოვნადი შრომის ბაზარზე, ანუ საქართველოში რა პროფესია უნდა ავირჩიოთ, იმიტომ რომ ადამიანებს უჭირთ დღეს პროფესიის, ასე ვთქვათ, სასარგებლო პროფესიის არჩევის შემთხვევაში იმ სერვისის მიღება, რომელსაც პროფორიენტაცია ქვია. მეორე ასპექტი ეს იქნება, სად უნდა ვისწავლოთ, ანუ რა შესაძლებლობები არსებობს დღეს საქართველოში სასწავლებლების მიმართულებით და მესამე ასპექტი, რომელი კერძო კომპანიები ეძებენ კვალიფიციურ კადრებს. ანუ ეს სამი ასპექტი იქნება სრულად მოცული და ეს კონცეფცია ჩვენი, რომელიც 15 ივნისს იქნება ვიზუალურად წარმოდგენილი, იქნება ყველა კუთხეში. ანუ ასოციაციები, კერძო კომპანიები, საგანმანათლებლო დაწესებულებები, ყველა ასაკის ადამიანისათვის შესაძლებელი იქნება ძალიან ხელშესახებად, ასე ვთქვათ, მოსინჯონ კიდევაც ის პროფესიები, ანუ ის რაღაცა უნარები, რომელიც დაკავშირებულია, იმიტომ რომ ეს იქნება პავილიონებში გამოხსენილი, უფრო ახლოს და ასევე კომპანიებს დაელაპარაკონ, ასევე დაელაპარაკონ სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლებს, რომლებსაც აქვთ შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, იყვნენ შუამავლები საგანმანათლებლო დაწესებულებასა და დასაქმების ბაზარს შორის. ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა არის, როდესაც ადამიანები ამ ინფორმაციას მიიღებენ საბოლოო ჯამში, სახელმწიფო სერვისების შესახებ მათ ჰქონდეთ ძალიან სრულყოფილი წარმოდგენა, ის რომ დღეს მაგალითად პროფესიულ განათლებას სრულად აფინანსებს სახელმწიფო, ის რომ მაგალითად მომზადება-გადამზადების კურსები არის აბსოლუტურად უფასო და ხელმისაწვდომი მათთვის, სად შეიძლება მივიღოთ ეს მოკლევადიანი გადამზადება იქნება თუ სადიპლომო პროგრამებზე სად ვისწავლოთ. მეორე პარალელური სესია, რომელიც ასე ვთქვათ, ღონისძიება, რომელიც გაიმართება, ესე იქნება კონფერენცია, რომელიც ძირითადად ექსპერტების მონაწილეობით იქნება უზრუნველყოფილი და მისი მთავარი ამოცანა გახლავთ ის, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მომდევნო წლების განვითარებისათვის მივიღოთ გერმანიისაგან ძალიან კარგი რეკომენდაციები და პრაქტიკული რეკომენდაციები სხვადასხვა ასპექტებთან დაკავშირებით, რომელიც უკავშირდება საერთაშორისო სერტიფიცირებას პროფესიული განათლების კურსდამთავრებულებისათვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია შრომითი მიგრაციის პირობებში ის, როდესაც ადამიანები უნარებს ინვითარებენ საზღვარგარეთ, შემდგომ ბრუნდებიან და აქ როგორც მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალა ისე მოქმედებენ, ასევე როგორც მასწავლებლები ისე საქმდებიან პროფესიულ კოლეჯებში და ასევე მეორე დღეს ჩვენ გვექნება ასევე ექსპერტური საუბრები, რომელიც ძალიან საინტერესო და ინსპირაციული ხასიათის იქნება ბევრი ახალგაზრდისთვის და თუნდაც ზრდასრულებისთვისაც. წარმატებას გესურვებთ და დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის ძალიან საინტერესო ღონისძიებას მოუყრით 15-სა და 16-ში თავს. საუბარი არის ივნისის თვეზე, ანუ სულ რამდენიმე დღეში ხდება ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, რომ ყველას, ვისაც დასაქმების თუ კონკრეტულად პროფესიული განათლების მიმართულებით ინტერესი აქვს, სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით GIZ-თან ერთად შესაძლებელი იქნება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ. ირინა წეროძე, განათლების სამინისტროს პროფესიული განათლების განვითარების დეპარტამენტის უფროსს და აკაკი კერვალიშვილს, კოლეჯი მოდუსის დირექტორს მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქართველოში რამდენიმე თვეა მსოფლიოს საუკეთესო ბიზნეს სკოლებს შორის ერთ-ერთი უპირობო ლიდერი, პირველი ბიზნეს სკოლა დიდ ბრიტანეთში Henley Business School საქართველოში ხელმისაწვდომი ხდება. პროგრამა დიდ ბრიტანეთში არსებულ სამაგისტრო პროგრამებს შორის რეიტინგში მესამე ადგილს იკავებს და მსოფლიო რეიტინგის მიხედვით უმაღლეს ლიგაში 33 პოზიციაზეა. გარდა იმისა, რომ Henley პირველი ბიზნესის სკოლაა დიდ ბრიტანეთში, რომელიც 1945 წელს დაარსდა, ის არის ერთ-ერთი იმ 75 ბიზნესის სკოლიდან მსოფლიოში, რომელსაც სამაკი აკრედიტაცია გააჩნია. ქართველი კანდიდატებისათვის კი ეს არის შესაძლებლობა სრულიად უნიკალური, რადგან Henley's ბიზნესის სკოლა განსაკუთრებით ფასთა და პირობით აპირებს, რომ BTU-სთან პარტნიორობით საქართველოშიც ყველასთვის სამაგი აკრედიტაციის მიღების შესაძლებლობა იყოს. მოკლედ, ენდრიუ გოდლი, Henley's მეწარმეობის სკოლის აკადემიური დირექტორი, მანანა უგულავა, Henley's ბიზნესის სკოლის პარტნიორი, ლორენცო მულე სტანგო, მალტის ბიზნესის სკოლის ხელმძღვანელი და ლევან დიასამიძე, სტუდენტი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმიანი დილის სტუმრები და ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა შესაძლებლობები, რომელიც საქართველოში ამ ფორმით ჩნდება და მით უმეტეს, როდესაც გვაქვს საუბარი ასეთ საერთაშორისო ბრენდზე და ქალბატონ მანანა, მინდა დავიწყო თქვენგან პარტნიორებით, საქართველოში როგორ აღმოჩნდა ასეთი ისტორიის და დღეს არსებული მონაცემებით ასეთი რეიტინგის და პრესტიჟის მქონე სკოლა, იმიტომ რომ საქართველო არც ისე განებიორებული არის ამ მიმართულებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. 2017 წელს დაიწყო პარტნიორობა და 2018-ში ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის ბაზაზე მალტის ბიზნეს სკოლასთან ერთად დავიწყეთ ბიზნესის ადმინისტრირების პროგრამის განხორციელება. უნდა ვახსენო სულიკო ქადაგიძე, ჩვენი სკოლის ერთ-ერთი დამფუძნებელი, რომლის ძალიან დიდ ძალისხმევას უკავშირდება აი შედეგი, რა შედეგიც ჩვენ დღეს გვაქვს. ჩვენ უკვე პრინციპში შეგვიძლია პირველ შედეგებზე ვისაუბროთ, რადგან პირველი ნაკადი მივიღეთ და დღეს ჩვენთან ერთად არის ლევან დიასამიძე, ერთ-ერთი გამორჩეული სტუდენტი, ჩვენი პირველი ნაკადის, ასევე ჩვენ მასპინძლობთ Henley Business School-ის წარმომადგენლებს, რომლებიც თავად ისაუბრებენ სკოლის შესახებ, პროგრამის შესახებ. თქვენ როგორც ახსენეთ, სკოლა არის ყველაზე ძველი ბიზნეს სკოლა ბრიტანეთში. ძალიან საინტერესო ისტორიით და გამოცდილებით, ტრადიციებით, იმ 73 სკოლათა შორის, რომელიც ფლობს სამაგ აკრედიტაციას და ნამდვილად ვთვლით, რომ ეს ჩვენთვის, ქვეყნისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. არა მხოლოდ ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრისთვის არის შესაძლებლობა და მაინც ვისთვის არის ეს სკოლა, ვისი არის გათვლილი და რა ტიპის სტუდენტებზე აკეთებთ თქვენ, თქვათ, გეგმას, რომ შეიძლება მათთვის იყოს საინტერესო საქართველოში ასეთი განათლების მიღება, ვიდრე უკვე ლევანისგან მივიღებთ უფრო მეტი ინფორმაციას ამ ნაწილში. მოგახსენებთ, პროგრამა განკუთვნილია საშუალო და მაღალი რგოლის მენეჯერებისთვის, უკვე წარმატებული ადამიანებისთვის, ვინც არის დასაქმებული. ძალიან რთულია მოგეხსენებათ ქვეყნის დატოვება, ამას ლევანიც აღნიშნავს და ვთქვათ, გარკვეული პერიოდით სასწავლებლად წასვლა. არ არის მარტივი გადაწყვეტილება. სწორედ ეს გაჩნდა თავდაპირველად ინსპირაციაც და მიზეზიც, რომ ჩვენ გვეფიქრა მსგავსი პროგრამის შემუშავებაზე და აი ეს გამოგვივიდა. ხო, ლევანისგან გავაკეთეთ უფრო მეტი თქვენი არჩევანი, ინტერესი და შედეგი. რა იყო, აი ეს როგორ გაიარეთ ეს ეტაპები, როცა გაიგეთ, რომ საქართველოში არის ეს შესაძლებლობა, მეორეს მხრივ სწავლის პროცესი რამდენად საინტერესო იყო და თქვენთვის პროდუქტიული და შედეგი რა არის უკვე ფაქტობრივად პირველი გამოშვების შემდეგ. მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ პარამეტრები, რომლითაც ვარჩევდი სკოლას, სადაც უნდა გამეგრძელებინა სწავლა, თქვენ უკვე ჩამოთვალეთ და ეს პარამეტრები ჩემ მხრივ რა მოთხოვნებიც მქონდა დაკმაყოფილებული იყო. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც ჩემთვის გადამწყვეტი იყო, ეს იყო ოჯახს და ბიზნესს არ მომეკლო დრო ოჯახისთვის და ბიზნესისთვის. შესაბამისად, Henley გაძლევს საშუალებას, რომ მხოლოდ რამოდენიმეჯერ გიწევს ჩასვლა სასწავლებლად, ესე ვთქვათ, დანარჩენი დისტანციურად ხდება სწავლა და არ წყდები იმ რეალურ გარემოს, სადაც იმყოფები და აღფრთოვანებული დავრჩი პირდაპირ გეუბნებით ინფრასტრუქტურით, რომელიც დამხვდა უნივერსიტეტში, ეს არის საოცარი გარემო, ყველა ნაბიჯი სტუდენტის არის გათვლილი, ყველაფერზე მზა პასუხი. დღეს შემიძლია ვთქვა, რომ მოლოდინები რაც მქონდა, ამას Henley აჭარბებს, ესე ვთქვათ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი მინდა გაუსვა იმ кейსებს, რომელსაც განვიხილავთ და სწავლობთ, ეს არის უთანამედროვესი кейსები, რომლებიც ყოველდღიურად დღეს ხდება და არა ის, რაც ხდებოდა 2-3 წლის წინ, თუნდაც ხვალ გვაქვს გამოცდა და წარმატებას გისურვებთ. იმედია კარგად ჩავაბარებთ, სადაც განვიხილავთ იანვარ-თებერვალში ლონდონის ბირჟაზე მომხდარ ერთ-ერთ კომპანიასთან დაკავშირებულ кейს მაგალითისთვის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა ხაზი გაუსვა იმასაც, რომ ძალიან კარგ სამეგობრო წრეს იძენ მენეჯერები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებსაც ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საკითხზე კითხვით შეგიძლია მიმართო და მიიღო საოცარი პასუხები, საოცარად განსხვავებული პასუხები და ეს შესაძლებლობას გაძლევს, რომ თქვენ ბიზნესშიც ბევრად წარმატებული იყო და სწორი გადაწყვეტილებები მიიღო. მოდი სწავლების მეთოდზე ახლა ვისაუბროთ ჩვენ სტუმრებთან, მისტერ ლორენც, რას ლევანმა ფაქტობრივად აღწერა, რომ ეს არის უახლესი кейსები, რომელზეც ბიზნესი, ანუ მოქმედი ბიზნესმენები და მენეჯერები თავიანთ რეალობაში ხედავენ. თვითონ სწავლის მეთოდი ამას ეფუძნება, რაში მდგომარეობს, რითი არის განსაკუთრებული და როგორ მოახერხა ამ სკოლამ, რომ ამდენი წლის განმავლობაში ყოფილიყო ისეთი პოზიციით წარმოდგენილი მთელ მსოფლიოში, როგორიც დღეს არის. და საქართველოში რამდენად განსხვავდება მათ შორის სწავლის მეთოდები, თუ არის რაიმე სხვაობა? That's a long question. საკმაოდ გრძელი კითხვა დამისვით. I think ფიქრობ, რომ the first answer to that question პირველი პასუხი კითხვაზე იქნებოდა that from the start. რომ დასაწყისიდან და ჩემი კოლეგა შემისწორებს, რომ ჰენლი გახლავთ ყველაზე უფრო მცხოვანი სკოლა, ასე ვთქვათ, ევროპაში. და დასაწყისიდან ჰენლი ფოკუსი და აქცენტი იყო ბიზნესმენი, the manager, the მენეჯერი, high flying executive, მაღალი დონის აღმასრულებელი პირი. Because of that, და ამის გამო they married the idea of vocational with მოხდა შერწყმა პროფესიული და უმაღლესი განათლების მიმართულებების. ანუ ის, რასაც I don't like saying taught. It's more about სწავლობენ, მე არ ვამბობ, არ მიყვარს სიტყვა ასწავლიან, უფრო სწავლებას ხმარობ, იმიტომ რომ პროფესორები ასწავლიან და ჩვენი სტუდენტები სწავლობენ, ყველაფერს რასაც ვასწავლით, ძირითადად პრაქტიკულია, ეს არა მხოლოდ ჰარვარდის what Levan is doing in his environment, კონკრეტული მაგალითების განხილვა, არამედ ის, რასაც ლევანი აკეთებს თავის გარემოში, სხვა სტუდენტები და ამას თეორიასთან ვაჯერებ. და ერთ-ერთი საუკეთესო პროფესორი გახლავთ ჩემს გვერდით, რომელიც უფრო მეც მოგიყვებათ, მაგრამ ჩვენთვის აღნიშნული პროგრამა is the ultimate. It's difficult to beat that. Because when we have students, we prefer calling them program members, but student is fine as well. ვიდრე ბატონი ენდრიუ დეტალებზე გაგრძელებს საუბარს, საქართველოს შემთხვევაში რა იყო განსაკუთრებული, რა კავშირი ჰქონდათ საქართველოსთან, რა დაინახეთ შესაძლებლობა და იყო თუ არა რაიმე ფორმით გადახედილი თუნდაც ეს მთავარი მიზანი საქართველოს შემთხვევაში? So the connection with Georgia is საქართველოსთან კავშირი I like it, although არ იყო, იმიტომ რომ მომწონს საქართველო, თუმცა საქართველო ძალიან მომწონს. ეს ქალბატონი მანანას მეშვეობით მოხდა, რომელიც ძალზე აქტიურად იყო ჩართული იმისთვის, რომ აი ამ კავშირებს ემუშავა. და somehow it's working. So ხედავთ, მუშაობს ახლა. I can say I knew very little about Georgia. ბევრი არაფერი ვიცოდი საქართველოზე მანამდე, სანამ ქალბატონ მანანას შევხვდებოდი. და პირველად ავარ თქვენ ლამაზ ქვეყანაში. Henley Business School და Henley's Business me and my business სკოლამ დამავალა მე ჩემ ბიზნეს მალტაზე, რათა დამეწყო ეს თანამშრომლობა. I think Georgian culture ქართული კულტურა quite similar გახლავთ to Maltese culture. I don't know why. მალტის კულტურასთან შეიძლება ითქვა შესაბამისი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ბევრი გვაქვს საერთო. And it works. და ეს სისტემა მუშაობს. ეს ფაქტია და მე მიხარია, რომ საქართველოს შესაძლებლობა შედგა. ბატონო ენდრიუ, თქვენ მინდა რომ ახლა თავად სკოლის შესახებ უფრო მეტი მოგვიყვეთ იმ სწავლებაზე და იმ შედეგებზე, რომელიც დგება. იყო ნახსენები, რომ მთავარი ამოცანა არის სტუდენტმა მიიღოს სასურველი, ვთქვათ, შედეგი ამ სწავლების შემდეგ. რა არის თქვენი გადმოსახედი და მთავარი მიზანი, რომ სკოლაში შემოსული სტუდენტი უკან გასვლისას ამბობდეს, რომ აი ეს ამ შედეგით გავდივარ ამ სასწავლო კურსის დასრულების შემდეგ? I think as you've already heard, როგორც თქვენ უკვე მოისმინეთ, emphasis of Henley Business School Henley's Business სკოლის აქცენტები გახლავთ უმაღლესი და შუა რგოლის და მომავალი მენეჯერების მხარდაჭერა, რათა მაქსიმალურად განვითარდეს მათი პოტენციალი. ანუ მთელი ძალიან ბევრი აქცენტი კეთდება იმაზე, არა მხოლოდ რომ შეიძინონ ცოდნა ბიზნესზე, არამედ რეალურად გაიგონ ბიზნესის არსი და აი ჯგუფებშიც, როგორც მოისმინეთ, მათ შეუძლიათ გაცილებით უკეთესი მენეჯერები გახდნენ. ჩვენ ვიცით მაგალითად OECD-ს მონაცემებიდან პარიზიდან, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო გავლენიანი სწავლების მეთოდი ეკონომიკაში გახლავთ მენეჯმენტის განათლება. იქ, სადაც ქვეყნებმა უნდა მოახდინონ ინვესტიცია, რათა პროდუქტიულობა გაიზარდოს მთელ ქვეყანაში. გაცილებით უფრო მაღალ მაჩვენებლებს გვანახებს ეს ინვესტიციები ვიდრე ტექნიკურში და პროფესიულ განათლებაში და 75 წელია ჰენლის ბიზნეს სკოლა აქ მოღვაწეობს და ვიცით როგორ მუშაობს. რეიტინგები ვახსენე და ეს რეიტინგები ბევრზე მეტყოლებს, მაგრამ თვითონ კურსდამთავრებულების შესახებაც მინდა რომ ცოტა მეტი მოგვიყვეთ, ვინ არიან ისინი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით არიან დარწმუნებული ვარ და რამდენიმე კონკრეტულ მაგალითზე შეგიძლიათ თუ არა რომ ვისაუბროთ. Well, we're very fortunate that over the years we've obviously had a lot of people who have gone through the business. წლების განმავლობაში ძალიან ბევრმა დაამთავრა ჩვენი ბიზნეს სკოლა. 75,000 75,000 კურსდამთავრებული ყავს მთელ მსოფლიოში. The number exactly. ზუსტ ციფრი მოვიყვანე, მაგრამ every country, every major country in the world. ყველა ქვეყანაში არსებობს ჰენლის კურსდამთავრებულები. არსებობენ ეს ჯგუფი. ნუ ბევრი მუშაობს წამყვან კომპანიებში. In the United States we've got some of our alumni. ქმნიან ერთიან ქსელს ეს ადამიანები, ხო? ან როგორც ვიცი, მათ აქვთ კავშირი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სხვადასხვა მსოფლიოდან არიან. Absolutely. დიახ, რა თქმა უნდა. We just launched this year an app ამ წელს სპეციალური აპლიკაცია გამოაქვეყნეთ ჩვენი კურსდამთავრებულებისთვის, რომელთაც შეუძლიათ ერთმანეთს დაუკავშირდნენ მსოფლიო მასშტაბით. ქალაქები დავაკავშირეთ, რეგიონები და 7,000 ჩვენი კურსდამთავრებული შევიდა აღნიშნულ აპლიკაციაში და დაიწყო ერთმანეთთან კავშირი. ძალიან კარგია დარწმუნებული, რომ მათი შემდგომი წარმატებისთვისაც იქნება განსაკუთრებული. ცოტა კიდევ უფრო მეტი მინდა მოვისმინო ბატონი ლორენცისაგან ლექტორების შესახებ, როგორ ირჩევიან ისინი ამ წლების განმავლობაში დარწმუნებული, რომ ძალიან ბევრი ეტაპი გაიარეთ თავად თქვენც ამ ნაწილში. მათ შესახებაც მინდა რომ მოგვიყვეთ და საქართველოში ვინ იქნებიან წარმოდგენილები. So I have to be very careful because I have one of them. ძალიან ხილად უნდა ვიყო, იმიტომ რომ ერთ-ერთი აი ამ პედაგოგთაგანი გვერდზე მიზის, მაგრამ ძალზე მკაცრი პრინციპი გვაქვს გამომდინარე ჩვენი ძირითადი მიმართულებიდან, ჰენლის მიმართულებიდან პედაგოგებს, რომლებსაც ჩვენ ვირჩევთ, დამტკიცებულ უნდა იყვნენ ჰენლის ბიზნეს სკოლის მიერ ბრიტანეთში, ყავს პედაგოგების ჯგუფი მალტაში, მაგრამ ისინი არიან ჰენლის სკოლის პროფესორები. და of course it's nice to know that you are a professor, but we are we like the word tutors. Because it's ამგზელებს უფრო ხმარობ ვიდრე პედაგოგებს, შეიძლება ითქვას. The way we like to have our professors მასწავლებლებს to have them as ანუ ჩვენ გვინდა რომ პედაგოგები particular field of იყვნენ მაღალი გამოცდილებისა და ცოდნის მქონე თავის სფეროში, მაგალითად სტრატეგიაზე ვლაპარაკობთ, ადამიანს უნდა გამოცდილება ჰქონდეს სტრატეგიაში და ცოდნა, რა თქმა უნდა მაღალკვალიფიციური პედაგოგები უნდა გახდნენ და შემდეგ გადიან ძალიან მკაცრ პროცესს, რათა დამტკიცება მოხდეს მათი და ჩვენ ვაგვირდებით როგორ ასწავლიან, ჩვენ ასევე teaching with Henley professors, Henley's პედაგოგებთან and finally they get ვახორციელებთ მათ დაკვირვებას და ასე საკმაოდ პროცესი. მე დავამატებ რომ great for someone like me as one of the teams, the leaders, the deans of the business school. მაგალითად ჩემ მსგავსი პედაგოგი as we are with our rankings in the top 20 in the world. მაგალითად დეკანები, that it means that we're then very ლიდერები ფაკულტეტის, ეს მათი კვალიფიკაცია იზიდავს ადამიანებს, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ, ჩვენთან სწავლობენ და საუკეთესო ადამიანები ყავს მსოფლიო მასშტაბით, რომელთაც სურთ ჩვენთან მუშაობა, ჩვენთან თანამშრომლობა და გაცილებით მარტივია, როდესაც რეალურად ასეთი მოხდომის ხელმისაწვდომია საქართველოში და მანამ მინდა რომ თქვენ დაგებრუნდეთ, მე სამაგი აკრედიტაცია ვახსენე და აი ამ მთელი პროგრამის შემდეგ, როდესაც ადამიანი ამ ადამიანებთან კომუნიკაციით ასეთი საერთო ქსელის წევრობის მიღებით და კიდევ ძალიან ბევრი სარგებლით ადამიანი იღებს სამაგი აკრედიტაციის დიპლომს, რას ნიშნავს ეს კონკრეტულად, რა შესაძლებლობა არის და აქვე შეჯამებისათვის კითხავთ საქართველოსთვის რა არის ეს, იმიტომ რომ მე ტყუილად არ მიხსენები, ეს არ არის მხოლოდ ქართული სტუდენტებისათვის, დარწმუნებული რეგიონში ნებისმიერი სხვა მეზობელი ქვეყნის თქვათ ახალგაზრდებისთვისაც იქნება საინტერესო, იმიტომ რომ თუ დისტანციაზე ვსაუბრობ, თქვათ იგივე ევროპაში წასვლაზე მეტად საქართველო მათთვის უფრო მოსახერხებელი უნდა იყოს. აი ამ ნაწილით მინდა რომ შევაჯამოთ ელის საქართველოში არსებობა რამდენიმე თვიანი. კი ბატონო, მოგახსენებთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არა მარტო საქართველო, რაც საკვირველია. და ჩვენ ძალიან აქტიურად დავიწყებთ რეგიონში მუშაობას, ასევე ჩვენი მთავარი მიზანი არის ის, რომ კურსდამთავრებულები დარჩნენ საქართველოში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მიუხედავად იმისა, რომ კი, ეს არის პასპორტი მთელ მსოფლიოში და ნებისმიერ ქვეყანაში შეუძლიათ წავიდნენ, მაგრამ ამოცანა ეს არ არის. ამოცანა ის არის, რომ დარჩენ საქართველოში და ემსახურონ ჩვენს ქვეყანას. აუცილებლად მინდა რომ აღვნიშნო ძალიან მჭიდრო კავშირი და ახალი ინიციატივა კერძო სექტორთან. ეს არის მნიშვნელოვანი, საერთოდ განათლების და ბიზნესის მეტად დაკავშირება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო ინიციატივა გვაქვს, ჩართულია ძალიან ბევრი წამყვანი კერძო კომპანია, სწორედ დღეს 11 საათზე ბიზნეს და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში გვექნება პირველი საინფორმაციო შეხვედრა და ჩვენ როდესაც განვიხილავთ ამ საკითხს, ყოველთვის აღვნიშნავთ, რომ ეს უნდა იყოს ეს ინიციატივა უნდა იყოს გადამდები და საგანმანათლებლო ინსტიტუციები, კერძო კომპანიები მეტად და მეტად უნდა დაუახლოვდნენ ერთმანეთს. ჩვენ ამას დავიწყებთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს იქნება წარმატებული თანამშრომლობა და ჰენლის შემოსვლა საქართველოში ხელს შეუწყობს ქვეყნის განვითარებას, ჩვენი მომავლის განვითარებას და ცოტა მაინც შეაჩერებს იმ გადინებას, რაც დღეს სახეზეა. კიდევ დარწმუნებული რომ ეს იქნება აუცილებლად წარმატებული და მადლობა იმისათვის, რომ შესაძლებლობა გქონდა ამ ყველაფრის შესახებ მოგვეყოლა საქმიანი დილის მაყურებელსაც. დიდი მადლობა, ყოველთვის მიხარია თქვენ. მადლობა თქვენ და წარმატება მინდა ლევანს უსურვო ყველა გამოცდაზე და მადლობა თქვენისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და მათ შორის საქართველოში უზრუნველყავთ შესაძლებლობა, როგორც არის ჰენლის სკოლის სტუდენტობა ადგილზე ყოფნით. ენდრიუ გოდლის, ჰენლის მეწარმეობის სკოლის აკადემიურ დირექტორს, მარინა უგულავას, ჰენლის ბიზნეს სკოლის პარტნიორს, ლორენცო მულე სტანგოს, მალტის ბიზნეს სკოლის ხელმძღვანელს და ლევან დიასამიძეს, ამ სკოლის სტუდენტს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. წარმატებები მათ და წარმატებები საქართველოს, იმიტომ რომ განათლების ნაწილში ეს არის ის შესაძლებლობა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ყველასთვის კარგი პერსპექტივის შემათავაზებელი არის და ქვეყნისთვის განსაკუთრებული საჭიროება წარმატების მისაღწევად. მადლობა მათ კიდევ ერთხელ საქმიანი დილის ეთერში ყოფნისათვის. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქმიანი დილის ეთერს ბექა ბაციკაძესთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც უკვე შემოგვერთა სტუდიაში. დილამშვიდობის, რამდენიმე კვირის წინ საქართველოსა და უკრაინას შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება სრულება შევიდა. ეს მაშინ, როცა უკრაინის დედაქალაქ კიევში ევროკავშირისა და DCFTA-ის პარტნიორების ვაჭრობის საკითხებზე მეორე არაფორმალური მინისტერიალის პლენარული სხდომა იმართებოდა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით, ცვლილებებით ევროკავშირში ექსპორტის გამარტივების საშუალება სიძლება ეს ცვლილებები და მაინც რა იცვლება ჯამში ამ სიახლით მარიამ გაბუნია ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსია საქმიანი დილის სტუმარი. დილამშვიდობის ქალბატონო მარია, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. დილამშვიდობისა, მადლობა მოწვევისათვის. დასაწყისში რომ გითხრათ ახალ ხელშეკრულებაზე, რომელიც უკრაინაში გაფორმდა, განახლებაზე ხელშეკრულების და ახალი კომპონენტის დამატების, რა იცვლება ჯამში ჩვენთვის, უკრაინისთვის, ზოგადად საექსპორტო პოტენციალისთვის? რაც შეეხება უკრაინაში ხელმოწერილ ოლქს, მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის ცვლილება ჩვენ შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში, რომლის შედეგად ჩვენ საშუალება მოგვეცემა ავამოქმედოთ დიაგონალური კუმულაცია უკრაინას, საქართველოსა და მაგალითად ევროკავშირს შორის. ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ ფაქტორის გათვალისწინებით, როგორც მოგეხსენებათ, საქართველო საკმაოდ პატარა ქვეყანა არის, ანუ სანედლეულო ბაზად შედარებით მწირი არის და ამ შემთხვევაში ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცემა ამ შეთანხმების ამოქმედების შემდეგ, ანუ ამ ხელი მოვაწერე და პარლამენტში რატიფიცირება უნდა გაიაროს ორივე ქვეყანაში. ამ ცვლილების ამოქმედების შემდეგ უკვე უკრაინიდან იმპორტირებული ნედლეულის საფუძველზე საქართველოში წარმოებული პროდუქცია, რომ გავიტანოთ ევროკავშირში, მიუხედავად იმისა, რა დოზით იქნება გამოყენებული უკრაინული ნედლეული. როდესაც ჩვენ წარწერით Made in Georgia გაგვაქვს ევროპულ ბაზარზე რაიმე სახის პროდუქტი, იქ არის კონკრეტული პროცენტული მაჩვენებლები დასაცავე, რომ ნედლეული, ანუ პროდუქტი საქართველოში ამდენი პროცენტით უნდა იყოს ქართული. ანუ Made in Georgia ცოტა შეცდომაში შემყვალი იქნება, იმიტომ რომ Made in Georgia-ს წარმოშობასთან არა აქვს კავშირი, ანუ წარმოშობილი უნდა იყოს საქართველოში, შესაბამისი წარმოშობის სერტიფიკატი, ანუ ევრო 1 უნდა ახლდეს ამ საქონელს. ამ შემთხვევაში ის ისარგებლებს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით. რაც შეეხება რა პროცენტული მაჩვენებელი უნდა იყოს, ანუ ცოტა რთული არის წარმოშობის წესები, მაგალითად თქვენ თუ ჩახედავთ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებას, 300 გვერდიანი წარმოშობის წესების დანარჩენია. ნივთი აქვს, ანუ თითოეულ პროდუქტზე სასაქონლო კოდის მიხედვით გაწერილი არის, რა წარმოშობის წესებს უნდა აკმაყოფილებდეს. ზოგ შემთხვევაში ეს, როგორც თქვენ ახსენეთ, არის მაგალითად, რომ გარკვეული პროცენტული რაოდენობა იმპორტირებული ნედლეული რა უნდა იყოს გამოყენებული ამ წარმოებაში. ზოგ შემთხვევაში ეს არის გარკვეული ტექნოლოგიური პროცესი, რომელიც აუცილებლად პროდუქტმა საქართველოში უნდა გაიაროს, რომ ჩაითვალოს საქართველოში წარმოშობულად, ანუ განსხვავებული არის წესები. და ამ ცვლილებით უკრაინასთან ერთად ჩვენ ფაქტობრივად ეს ზღვარი მოშლილი გვექნება ამ პროცენტული ვთქვათ განაწილებისა, ოღონდ მხოლოდ უკრაინულ პროდუქტზე იქნება, ხო, უკრაინიდან მიღებულ ნედლეულზე იქნება. უკრაინიდან მიღებულ ნედლეულზე ან პირიქით არის შესაძლებელი, ანუ ორმხრივად იმუშავებს ეს დიაგონალური კუმულაცია. არსებობდა თუ არა, ბოდიშბექ, არსებობდა თუ არა რაიმე სახის ანალიზი დაახლოებით რა მოცულობის საექსპორტო პროდუქტს უქმნიდა ეს დაბრკოლებას, იგივე წარმოშობის სერტიფიკატის აღებისას, ან გათვლებით, რომელიც იმ პროდუქტისა, რომელსაც ჩვენ უკრაინიდან ვიღებთ, ან ჩვენ ვაგზავნით, შეიძლება რომ საქართველომ და უკრაინამ გაზარდონ ევროპის ბაზარზე შესაბამისად პროდუქტის მიწოდების შესაძლებლობა და პოტენციალი. მინდა გავამშვენოთ, რომ სწორედ საქართველო DCFTA მინისტერიალზე, რომელიც თქვენ ახსენეთ 21 მაისს ჩატარდა უკრაინაში, სწორედ ამ ინიციატივით გამოვიდა საქართველო ქალბატონი ნათია თურნავა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, რომ ჩაატარდეს, ანუ ჩვენ ანალოგიური პროცესის ინიცირებას ვაპირებთ მოლდოვასთანაც, რომ ჩატარდეს გარკვეული კვლევა ევროკავშირის დახმარებით ამ ქვეყნების პოტენციალი რა არის იმისა, რომ დიაგონალური კუმულაციის საშუალებით გარკვეული პროდუქტები გავიდეს ევროკავშირის ბაზარზე. სწორედ ასეთი კვლევის ჩატარების ინიციატივით გამოვედით, იმ პროდუქტების იდენტიფიცირება უნდა მოხდეს, რომლებიც ისარგებლებენ სავარაუდოდ ამ არსებული შესაძლებლობით. მარტივად ვთქვათ, იმპორტირებული ნედლეულით რამდენი იმპორტირებული ნედლეული უკრაინიდან, რომელთაც ქართული პროდუქცია აწარმოებენ, ეს თუ იცით ციფრებში? ანუ როგორ არის, იცით, შეიძლება ეხლა მაგალითად არ იყოს არანაირი წარმოება ამისთვის, იმიტომ რომ არ არსებობდა ეს შესაძლებლობა. ანუ როდესაც ინტერესიც არ იყო ამისა, იმიტომ რომ რაც არ უნდა შემოგეტანა უკრაინიდან, ვერ დააკმაყოფილებდა წარმოშობას და ევროკავშირში თავისუფალი ვაჭრობით ვერ გაიტანდი. შესაბამისად, ანუ იმის გათვლა, რომ აქამდე რა იყო და ამის მერე რა იქნება, ამ შემთხვევაში კვლევა არის საჭირო, რომ ჩატარდეს, იმისათვის, რომ სწორედ ასეთი პროდუქტი დაიდენტიფიცირდეს, თუმცა ჩვენი გათვლებით ეს არის საკმაოდ დიდი შესაძლებლობა, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ უკრაინასთან საკმაოდ აქტიური ვაჭრობა გვაქვს, ანუ ჩვენთვის ისტორიული ბაზარია, ასე ვთქვათ, უკრაინა და შესაბამისად უფრო ცნობადი არის ჩვენი მეწარმეებისათვის, ანუ უკრაინასთან კომუნიკაცია ამ მხრივ უფრო მარტივია, რომ იქ დაამყარონ კავშირები უკვე ამ შესაძლებლობის ამოქმედების შემდეგ და ისარგებლონ არსებული შესაძლებლობით. თუ ფლობთ ინფორმაციას, როდისთვის იგეგმება რატიფიცირება უკვე ამ არსებული ხელშეკრულების, რომ ვთქვათ, იგივე ბიზნესისთვისაც იყოს რაღაცა საორიენტაციო ეს დრო აღებული. რა თქმა უნდა, სწორად ზანეთ, ანუ უკრაინაში ცოტა სიტუაცია როგორც ისიც შეიცვალა, ანუ ორივე მხრიდან პარლამენტის მიერ რატიფიცირება არის საჭირო. ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ეს პროცესი სწრაფად გაიაროს პარლამენტში, მაგრამ მეორე მხრიდანაც ანალოგიური პროცესი უნდა გატარდეს, თუმცა უკრაინელების მოტივაციაც ჩვენ როცა შევხვდით და ვისაუბრეთ ამ თემაზე, იყო ის, რომ რაც შეიძლება სწრაფად შევიდეს ეს ცვლილება ძალაში. ანუ თქო სარგებელი უფრო მეტად მე ესე ვფიქრობ, რომ ჩვენ უფრო უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ რეალურად თქო უკრაინიდან უფრო ბევრი ვთქვათ იგივე კონცენტრანტის შემოტანა შეიძლება, ვიდრე ანუ მათი ინტერესი ამ შემთხვევაში რა იყო, როდესაც ამ თემებზე საუბარი მიდიოდა ჩვენსა და მათ შორის და მოლდოვასთანაც ვთქვათ იგივე ხელშეკრულება ამოქმედება, იგივე ოქს უნდა მოეწეროს. დიახ, მოლდოვასთანაც იგივე ოქს უნდა მოვაწეროთ ხელი, ჩვენ ამ DCFTA მინისტერიალის ფარგლებში უკვე მოლდოვასთანაც გვქონდა ორმხრივი შეხვედრა და ამ ორმხრივი შეხვედრაზე უკვე მოვახდინეთ ამისი ასე ვთქვათ ინიცირება, რომ დავიწყოთ ამ თემაზე მოლაპარაკებები მოლდოვის მხარესთანაც და იმედი გვაქვს, რომ ძალიან სწრაფად წავა მოლდოვის მხარესთანაც ეს პროცესი წინ. ვისთან აი და რო დაასრულო თქვათ მათი მოტივაცია რა არის და მათი ინტერესი უკრაინის და მოლდოვის, ჩვენი გასაგებია და კიდევ ერთი ვისთან გვაქვს ახლა დიაგონალური კუმულაცია, ვისთან მოქმედებს, გვაქვს თუ არა რომელიმე ქვეყანასთან? ანუ რომელი ეხლა როგორც ესეთი ამოქმედებული დიაგონალური კუმულაცია არც ერთთან არ გვაქვს, როგორც იცით თურქეთთან მოვაწერეთ დიდი ხანია უკვე ამ ცვლილებას ხელი და ველოდებით თურქეთის პარლამენტის მიერ რატიფიცირებას, რომ ევროკავშირის თურქეთსა და ჩვენ შორის დიახ ამოქმედეს ეს შეთანხმება. შესაბამისად, ამ შესაძლებლობით სარგებლობა შეიძლება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ორმხრივი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაში შევა ანალოგიური ცვლილებები. ზოგადად, ყველა იმ ქვეყანასთან შეგვიძლია დიაგონალური კუმულაციით ვიმოქმედოთ, რომელიც არის პან-ევროხმელთაშუა ზღვის კონვენციის წარმოშობის შესახებ კონვენციის წევრი. ანუ ჩვენ ვართ წევრები, უკრაინა, მოლდოვა არის, ევროკავშირი არის, EFTA არის წევრი. ამ შემთხვევაში EFTA-სთანაც შეგვიძლია ეს ავამოქმედოთ უკვე ჩვენს ევროკავშირსა და EFTA-ს შორის. საინტერესოა, თურქეთთან რატო გაიწელა ეს პროცესი? როგორც მოგეხსენებათ, საკმაოდ ისეთი დიდი ქვეყანაა, დიდი ბიუროკრატია შესაბამისად და ანუ ჩვენ მუდმივად გვაქვს კომუნიკაცია თურქულ მხარეს. ჩვენ უკვე დიდი ხანია რატიფიცირებული გვაქვს ეს ცვლილება. თურქებს ველოდებით. დიახ. იმ არაფორმალურ მისტერიულ ფარგლებში, რომელიც კიევში შედგა, თქვენ უკვე თქვით, რომ სწორედ იყო გაჟღერებული ქალბატონი მინისტრისაგან ინიციატივა, რომ მათ შორის ამ ფორმით სხვა ქვეყნებთანაც გაგრძელდეს მოლაპარაკებები, რომ დიაგონალური კუმულაცია იყოს იგივე ევროპის სხვა ქვეყნებთან დაკავშირებით შეთანხმება ამაზე გაფორმებული. კიდევ რა შეგვიძლია ვთქვათ ამ ხელმოწერით DCFTA-ის მიმართულებით ამ მინისტერიალზე, რაც იყო განხილული საქართველოსთვის, რა იცვლება და რა ვთქვათ სიახლეებს უნდა ველოდოთ? როგორც ასეთი, მინდა უბრალოდ ორი სიტყვით ვთქვა, რომ ეს თვითონ DCFTA მინისტერიალი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფორმატია, რომელიც ევროკომისარ სესილია მალსტრომის ინიციატივით წინა წელს შეიქმნა, ასე ვთქვათ, ეს ფორმატი DCFTA-ის ქვეყნებისათვის, სადაც DCFTA-ის სამი ქვეყანა საქართველო, უკრაინა, მოლდოვა და ევროკავშირი, ანუ საკმაოდ მაღალ დონეზე, მინისტრების დონეზე იკრიბებიან და ანუ საუბარია ხდება გამოცდილების გაზიარება, ანუ რა წარმატებებს მივაღწიეთ ამ პროცესში და რა თქმა უნდა რა სიძნელეებს ხვდება თითოეული ქვეყანა ამ პროცესში. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ეს კარგად ვიცოდეთ, იმიტომ რომ ერთმანეთს უზიარებთ გამოცდილებას, სიძნელეები როგორ გადაილახება. მათ შორის ევროკომისიას გვაქვს შესაძლებლობა ერთობლივად მივმართოთ ევროკომისიას გარკვეული ინიციატივებით, როგორც მაგალითად ეხლა ჩვენ გავაჟღერეთ ამ DCFTA მინისტერიალის ფარგლებში ამ დიაგონალურ კუმულაციასთან დაკავშირებით. კიდე ერთი ინიციატივა გაჟღერდა ქალბატონი მინისტრის მიერ ამ DCFTA მინისტერიალის ფარგლებში. ეს იყო, რომ ასევე გამოკვლეული იქნას შესაძლებლობა ღირებულებათა ჯაჭვში ამ სამი ქვეყნისა და ევროკავშირის ჩართვის კუთხით, რომ ეს სამი ქვეყანა გარკვეული პროდუქციის ღირებულებათა ჯაჭვში ჩაერთოს, უნდა დაიდენტიფიცირდეს ესეთი პროდუქცია, რომ ჩვენ ვისარგებლოთ უფრო უკეთესად ამ შესაძლებლობით, რასაც DCFTA იძლევა. ანუ სამუშაოები შეიძლება დაიწყოს აი ამ ღირებულებათა ჯაჭვში ჩართვის პროცესში, ანუ რა პროდუქტები შეიძლება იყოს, ანუ იყო ამაზე საუბარი თუ უბრალოდ ეს ინიციატივა, რომელიც სწორედ ამ კვლევამ უნდა დააიდენტიფიციროს სავარაუდოდ ესეთი პროდუქტები, შესაბამისად რომელიც ევროკავშირის დახმარებით უნდა ჩატარდეს, ხო? დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ დავიწყებთ ამ პროცესს ევროკავშირთან. ჩვენიერი. წარმატებას გისურვებთ, მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მარიამ გაბუნიას, ეკონომიკის სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. გრძელვადიანი ამოდის პროგნოზს გადავხედოთ და რამდენიმე წუთში უკვე მაია სიდამონიძესთან ერთად გვიბრუნდებით. ბევრნაირი ტურიზმი არსებობს და ბევრი შესაძლებლობაა ერთსა და იმავე მიმართულებიდან განსხვავებული ემოციები შევაგროვოთ ან სულაც შევქმნათ უფრო ფართო პალიტრა საქართველოში სწორედ ტურიზმის მიმართულებებს შორის. ერთ-ერთი ასეთი და ძალიან პერსპექტიული მიმართულება სწორედ კულინარია. კულინარიული ტურისტები არიან ადამიანები, რომლებიც ასე ვთქვათ 900 იქით მიდიან, რომ თავიანთი გასტრონომიული ინტერესები გაიფართონ. აქ საუბარი არ არის მხოლოდ ჭამის მოყვარულებზე, საუბარია გურმანებზე და ამ ისტორიის მკვლევარებზე, ანთროპოლოგებზე და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებზე, რომლებიც ამ სფეროთი ინტერესდებიან. ჩამონათვალი შეიძლება იყოს ძალიან ვრცელი, თუმცა კითხვები არსებობს და პასუხებიც უნდა გქონდეს ჩვენ მზა იმისათვის, რომ ასეთი ინტერესის მქონე ადამიანები დავაინტერესოთ. ვარ თუ არა მზად და რა გეგმით არის კულინარიის ასოციაცია ამ დროისათვის წარმოდგენილი, სწორედ ამაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად, რომელსაც მაია სიდამონიძე უმასპინძლებს, პროტრეო ჯორჯიას მართველი პარტნიორის დღევანდელი სტუმრები ლევან ქოქიაშვილი, რესტორატორი, გასტრონავტის ხელმძღვანელი და საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი და ლალით სატავა, ამავე საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. მშვიდობის, დიდი მადლობა ანა წარდგენისთვის. ყველას ვთანხმდებით, რომ გასტრონომია ერთ-ერთი განუყოფელი და მნიშვნელოვანი ნაწილი არის ტურიზმის ინდუსტრიაში, განსაკუთრებით საქართველოში და სწორედ ახლა ხანს თქვენ შექმნით და დაარსეთ საქართველოს გასტრონომიის ასოციაცია, რომელსაც უკვე სიახლეების და დეტალებს მაყურებელი უკვე თქვენგან შეიტყობს. ლევან, პირველი შეკითხვა მექნება შენთან, რა იყო მთავარი მიზანი, რომ დაარსებულიყო, ასე ვთქვათ, გასტრონომიის ასოციაცია და ვართ თუ არა მზად ამ ერთობისთვის? გამარჯობათ, მოგესალმებით მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს ეთერი ძალიან მიყვარს და ყოველთვის მიხარია აქ საუბარი ასეთ თემებზე, მით უმეტეს განსაკუთრებულ თემას ვეხებით, გასტრონომიას. როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს არც ნავთობი გვაქვს ბევრი და არც სხვა ისეთი ბიზნესში სხვა ბევრი რაღაც, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის გასტრონომია. ფაქტიც არის სახეზე უკვე, ტურისტი რამდენად კმაყოფილი არის საქართველოში მიუხედავად იმ უამრავი პრობლემისა და საქართველოს ემატება და ემატება ყოველწლიურად. რაც შეეხება თვითონ გასტრონომიის ასოციაციას, ეს ჩვენ იმ დროს გადავწყვიტეთ, როდესაც ჩავატარეთ ბოკუს დორი, გავემგზავრეთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ 95%-იანი დაფინანსება ქონდა სახელმწიფოდან, ანუ ამ პროექტის ფაქტიურად მათ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დაგვეხმარა ამის განხორციელებაში, მიუხედავად ამისა უამრავი პრობლემა არსებობდა, ანუ წავაწყდით 6 თვის განმავლობაში ძალიან ბევრ, ასე ვთქვათ, პრობლემებს, თუ გინდათ პრიმიტიულად იმ მიმართულებით, რომ ესეთი მსხვილი პროექტი როგორიც იყო, ძალიან გვიჭირდა, ასე ვთქვათ, ჩვენი სფეროს წარმომადგენლებისთვის სწორედ ინფორმაციის მიცვლა. არ არსებობს ესეთი ბაზა, სადაც მოხდება, რომ მიაწოდო გასტრონომიის სფეროს წარმომადგენლებს სწორედ პროექტი, ანუ მინიმუმ. ან მოაწყო რაღაცა ამ ადამიანებთან პრეზენტაცია, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად განვითარებადია სფერო. უამრავი სასტუმრო და რესტორანი იხსნება და ეხლა თუ არ იცის ადგილობრივმა ბიზნესმენმა რა არის ბოკუს დორი, ეს არ არის არაფერი სირცხვილი და არაფერი ცუდი, უბრალოდ არ იცის და მორჩა. მაგრამ ამისთვის საინფორმაციო წყაროები ჩვენ ვერ ვნახეთ, ანუ სადაც მივედით, თითქმის ყველა სახელმწიფო სტრუქტურაში მივედით თავის დროზე, ვცდილობდით მათთან გაგვერკვია ვის ეხებოდა გასტრონომია, ანუ და სად იყო, ანუ ტურიზმის დეპარტამენტი გვიმისამართებდა სოფლის მეურნეობასთან, სოფლის მეურნეობა ეკონომიკის სამინისტროს და აი ესე დავდიოდით, იმიტომ რომ ეს არავის ბრალი არ არის ჩემი აზრით, უბრალოდ ამ კონკრეტულ სფეროს ჯერჯერობით პატრონი არ აყავდათ, ასე ვთქვათ, და სიმართლე გითხრათ, ჩვენც აი მოტივირებულად, სიმართლე გითხრათ, დიდი ისე ვთქვათ, მოტივირებულები ვართ ამ ყველაფრით, მაგრამ ძალიან დიდ საქმეს დავეჭიდეთ, ასე ვთქვათ, და ამჟამად ვცდილობთ აი 3 თვეა მარტო წესდებაზე ვიმუშავებთ, რომ ძალიან რაღაცა ისეთი მოტივირებული პირო ვართ, აქედან იბადება მე რაღაც, რომ იყოს ძალიან დემოკრატიული ეს ყველაფერი და ძალიან დემოკრატიულობას როდესაც ფიქრობ, უამრავი, უამრავი თემა ამოდის და ასე ვთქვათ, რთულად მიდის პროცესები. ასე რომ, აი გასტრონომიის ასოციაციის დაფუძნება თვითონ ეს არის პირველი ნაბიჯი იმისკენ, რომ ჩვენ შევძლოთ კერძო ბიზნესის, ჩვეულებრივი ადამიანების და სხვადასხვა იმ ორგანიზაციებს, რომელსაც უნდათ რაიმე კეთილი გაუკეთონ ქვეყანას, დავაკავშიროთ სახელმწიფო სტრუქტურებთან და სახელმწიფო სტრუქტურები დავაკავშიროთ, ასე ვთქვათ, პირიქით, ანუ ამ ადამიანებთან. ასევე რჩევები მივცეთ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებს, სად უნდა მოხდეს ჩვენი პოზიციონირება, იმიტომ რომ საერთაშორისო ასე ვთქვათ არეალზეც ცოტათი მანდაც არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ ყველაფერი ქვეყნის შესახებ, ასე ვთქვათ, ან სად უნდა პოზიციონირება გაუკვეთოთ ქვეყანას და აი მან ვაწყდებით საერთაშორისო მასშტაბით სერიოზულ პრობლემას, რომ New York Times-ი წერს რაღაც ხინკალზე, რაღაცა მეორე კომპანია რაღაცა სხვა ხაჭაპურზე, ან მხოლოდ ერთ კერძო სასტუმროზე, არაფერი ეს ძალიან კარგია, მაგრამ ეს არ არის, ასე ვთქვათ, გამიზნული. ეს არ არის მდგრადად განვითარებადი, ანუ იმიტომ რომ ჩვეულებრივი არ გვაქვს კონკრეტული მესიჯ ბოქსი. კი, არა გვაქვს არავითარი მესიჯ ბოქსი ამ მიმართულებით. ანუ ქალბატონი დალი, თქვენ ხელმძღვანელობთ ამჟამად საქართველოს გასტრონომის ასოციაციას. რამდენი წევრი გყავთ? მაყურებელს ალბათ აინტერესებს და ამ სფეროს წარმომადგენლებს, რას უნდა აკმაყოფილებდნენ ისინი, რომ გახდნენ ამ ასოციაციის წევრები და რა სიახლეები იგეგმება უკვე თქვენი, ასე ვთქვათ, პირველი წლის ოპერირების განმავლობაში? მოგესალმებით, ძალიან კარგია, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ამ თემაზე საუბარი და მით უმეტეს მე თქვენ მახსოვხართ ამ სფეროდან, როდესაც ხელმძღვანელობდით და პროფესიონალები სხვანაირად უყურებენ უფრო სხვა რაკურსით, ასე ვთქვათ და ჩვენთვის ეს მტკივნეული თემაა ზოგადად საქართველოსთვის, იმიტომ რომ ძალიან მწირი არის აკადემიური განათლება, ამიტომაც გასტრონომიის ასოციაცია უდგება ძალიან ფრთხილად თავიდანვე და არ, ასე ვთქვათ, მე არავის არ ვაკნინებ, მაგრამ არ მინდა რომ ჩვენ დავიწყოთ რეცეპტების შეგროვებით, რაღაც კონკრეტული ფესტივალებით და ორი მიმართულება გამოვკვეთეთ, ეს არის აკადემიური ნაწილი და პრაქტიკული ნაწილი. და აკადემიური ნაწილი გულისხმობს განათლებას ამ სფეროში, იმიტომ რომ ზოგადად არა მარტო საქართველოსთვის, ზოგადად მსოფლიოსთვის ძალიან ახალი თემაა გასტრონომიული ტურიზმი. მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც კარგახანია ამ თემაზე მუშაობენ, კონკრეტული პიროვნებები. იმიტომაც არის, რომ დავუშვათ ეხა ძალიან ბევრმა ამ სფეროში დასაქმებულმა არც ტუროპერატორმა, არც დავუშვათ ტურიზმში დასაქმებულმა არ იცის რა განსხვავება ფუდ ტურისტს, კულინარიულ ტურისტს და გურმე ტურისტს, გასტრონომიულ ტურისტს შორის. არა და როდესაც შეკვეთას გაძლევ, ზუსტად უნდა იცოდე რა სიტყვის გურმე ტურისტი და რა სიტყვის გასტრონომიული ტურისტი. სრულიად სხვადასხვა მოთხოვნები აქვს. და რაც შეეხება ჩვენს ასოციაციას, ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ზოგადად ჯერ ადგილობრივად, ლოკალურად ეს აკადემიური ნაწილი მივაწოდოთ მსურველებს, არა მარტო ამ სფეროში დასაქმებულებს, არამედ იგივე დავუშვათ ანთროპოლოგებს, ისტორიკოსებს, ნუ რაც ჩვენი კვლევები არის. ფაქტიურად ეხლა ზოგადად ამ სფეროს ვინც კურირებს და ვინც დავუშვათ რაღაც ამინც ქმნის, ყველა მიმართულებაში იწყებენ კვლევებით, ხო, სამეცნიერო კვლევებით და ჩვენც გვინდა რომ ზუსტად აი ამ კუთხით დავიწყოთ, რომ რაღაცნაირად როცა კვლევას დადებ, რასაკვირველია იქედან მოდის მერე პრაქტიკული განხორციელების თვეშა. ზუსტად რა ინფორმაციის, ასე ვთქვათ, მოძიებას გულისხმობს? დავუშვათ, იცით რა არის, გასტრონომიული კულტურა არის ისეთი სისტემა, რომელიც თავის თავში მოიცავს კულინარიას, მერე მოიცავს ისტორიას, კულტურას, ადათ-წესებს და რიტუალებს, იუნესკოს არამატერიალურ ფასეულობათა ნუსხაში რაც შედის აი იმ კომპლექსს. და მესამე ყველაზე რთული ნაწილი არის რეფლექსიური ნაწილი. ანუ ამაზე როგორ მუშაობენ ბლოგერები, ტელევიზია, პრესა, ანუ რა მიმართულებით აშუქებენ და არა დავუშვათ რა რეცეპტით, ვინ რას როგორ აკეთებს. ანუ რა ნაწილია ეს შენი ისტორიის, კულტურის, ეთნოკულტურის, იმიტომ რომ 21 საუკუნეს გლობალიზაციის ეპოქამ წამოწია წინ ასეთი ეთნოსაკითხები, რომ ეს პატარა ერები არ გაქრეს და ყველაზე მეტად ასეთი სახელმწიფოები და ერები ებღაუჭებიან გასტრონომიულ კულტურას როგორც იდენტობის ყველაზე ბოლო სტადიას, რომელიც ყველაზე ბოლოს კვდება, ასე ვთქვათ. და ამიტომაც არის ეს თემა აქტუალური, თორე ჯერ კიდევ ძველი რომაელებიც დადიოდნენ გასტრონომიულ ტურებზე, საბერძნეთში მიდიოდნენ რა. და კაცობრიობა, ასე ვთქვათ, როგორც ჰენრი ფორდმა თქვა, ყოველთვის ჭამდა და თავის შვილებს დაუბარა, რომ თუ ჩვენი ბიზნესი ჩაძირვას დაიწყებს, ეგრევე გაიხსენეთო, რომ კაცობრიობა სანამ იარსებებს მუდმივად უნდა ჭამოს. ანუ რისი თქმა მინდა. ანუ ეს სფერო ძალიან აქტიური გახდა აი ამ გლობალიზაციის პირობებიდან გამომდინარე და ჩვენ გვჭირდება ზუსტად აი ეს მეცნიერული ხედვა და ცოდნა, თუნდაც იმ სფეროში, როდესაც მიმტანზე არის საუბარი, რომელიც უნდა იყოს კულინარიული გიდი ფაქტიურად. და ამაზე უნდა იფიქროს რესტორატორმა. ანუ რაღაცა ნაწილი მის განათლებაში უნდა ჩადოს. მერე რა რომ წაიღებს იმ ცოდნას და სხვაგან გამოიყენებს და. ლევან, ერთ-ერთი გამოწვევა არის ყველა ვაღიარებთ ხარისხი, ანუ ხარისხის კონტროლი, არა მარტო კერძების, არამედ პროფესიონალი კადრების შენარჩუნება, ან მათი მოპოვება ბაზარზე, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი კადრები ძალიან ცოტა არიან. როგორ ფიქრობ, რა, ასე ვთქვათ, როგორ უნდა გადავლახოთ ეს გამოწვევა ყველამ ერთად გასტრონომიის ინდუსტრიაში? აი ჩვენ გვაქვს ახლა ასე ვთქვათ, ეროვნულ მუზეუმთან მოლაპარაკება ბატონ დავით ლორთქიფანიძესთან. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, პირველი ისევ ქალბატონ დალისთან, ასე ვთქვათ, რაც დაუსვი მაგის გაგრძელება, რეალურად ეს კვლევა ჩვენი მისთვის გვჭირდება, რომ მე ჩემ თავზე ვიტყვი, ხო, ან მაგალითად 5 წლის წინ რაღაც კონკრეტული ისტორიები არ ვიცოდი, რომელიც უნდა ფაქტიურად ეს არის არა მხოლოდ ისტორია, ასევე არის ცოდნა, რომელიც შენ უნდა მიაწოდო ტურისტს, ჩამომცვლელს და ანუ გააცნო შენი ქვეყანა სწორად, ასე ვთქვათ, ანუ სწორი მიმართულებით, იმიტომ რომ ეს სწორი მიმართულება ნიშნავს, როდესაც ხარ სხვისგან განსხვავებული რაღაცით. მაგალითად, აი თუ გინდათ ავიღოთ, როდესაც ესე ვთქვათ, ამჟამად მსოფლიოში პოზიციონირებს ჩვენი ქვეყანა, პოზიციონირებს რაღაც ხაჭაპურით გამოდის და ამ დროს გვავიწყდება ანუ ქართული სამზარეულო. არა ჩანს თუ დააკვირდებით, ჩანს რაღაც კონკრეტული პროდუქტები. მერე იქ საზღვარგარეთ ვიღაც ადამიანმა რომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, ხო, ანუ ან ჩამოსვა რაღაც უყურებს, რა ვიცი, ხაჭაპური, ბევრმა შეიძლება არც იცოდეს, რომ თუ იტალიურ სამზარეულოს მენიუში ნახა, რომ ეს არის ქართული და საერთოდ ვერ წარმოიდგინოს, რომ ეს საქართველოდან არის. ასე რომ პირველი აი ამ კვლევის ნაწილში ძალიან მნიშვნელოვანია შეიქმნას, არსებობს ესეთი სკოლები, ან ეს სკოლები უნდა გაძლიერდეს, რამოდენიმე კულინარული სკოლა არსებობს, ან ეს სკოლები უნდა გაძლიერდეს, ან უნდა შეიქმნას გასტრონომიული მიმართულებით რაიმე სკოლა ქვეყანაში, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ გადავდგათ სწორი ნაბიჯები, ანუ თქვენ თუ მკითხავს მაყურებელი ან თქვენ რომ რა მაგალითია საუბარი, შეგიძლიათ ჩაბრძანდეთ, ნახოთ ბასკეთის კულინარული ცენტრი და მთელი ანუ როგორ განავითარეს მათ მთლიანად ესპანეთის, ასე ვთქვათ, ეს სტრუქტურა. იქ მხოლოდ კი ამას ბასკეთის კულინარული ცენტრი, მაგრამ იქ არ არიან მარტო შეფმზარეულები, იქ არიან ქალბატონი დალი, რასაც საუბრობს, მეცნიერები, ეთნოგრაფები, სხვადასხვა მიმართულების კვლევის ადამიანები და მეცაც გეტყვით, ანუ ეს ქვეყანა იმდენად არის ის, რომ პერუს, სინგაპურს, მექსიკას, ტაილანდს და ესეთ ეხლა რაც არის პოპულარული ისეთი მსოფლიოში ტოპ სამოგზაურო ქვეყნებში, ხო, ანუ რა, აი მათ დაეხმარნენ ამ განვითარებაშიც კი არა მხოლოდ თავის ქვეყანას, ასე რომ ალბათ პირველი ეტაპი უნდა იყოს აი ეს განათლების წყარო. პრინციპში, რასაც ტელევიზორს უყურებ, მე ყველგან ამაზე ვსაუბრობ, ყველა სფეროში განათლების პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ქვეყანას ბევრი პრობლემები აქვს, მაგრამ სწრაფი ნაბიჯებით წავიდა ძალიან წინ და არ ყოფნია ეს განათლებასთან შეხება. და რა თქმა უნდა, მეორე ნაწილი რაც არის ბიზნესის მეტი დაინტერესება ამ სფეროთი, ანუ ინტერესდებიან, მაგრამ ინტერესდებიან მხოლოდ ბიზნესის დონეზე. მე მაქვს ბევრი შემთხვევა, როდესაც აყავთ შემზარეულები, ამბობენ რომ შემზარეულები არ არსებობს, მაგრამ მათ განვითარებაში რესურსი არდებს, ანუ ბიზნესი თანხას ურჩევნია, რომ თვითონ უფრო დიდი ააშენოს, უფრო მეტი საწოლი გააკეთოს და უფრო მეტი სკამი დადგას, მაგრამ აი არდებს, ასე ვთქვათ, ამ ადამიანებში, რომლებიც ახალგაზრდები არიან და უნდათ განვითარება რაღაცნაირად. ანუ აი ეს მთავარი პრობლემა არის, რომლითაც სწორედ უნდა წავიდეს. და კიდევ ერთი ალბათ ეხლა უცებ მახსენდება, ეს არის თვითონ სწორი პოზიციონირება მსოფლიოში ჩვენი ქვეყნის. ანუ ჩვენ რო ეხლა სწორედ დავაპოზიციონიროთ ჩვენი ქვეყანა კიდევ უფრო გასტრონომიის კუთხით, ანუ არსებობს აი ეხლა ხო, ანუ 188 გვერდიანი 2017 წლის კვლევა გასტრონომიული ტურიზმით, ანუ იქ არაფერი არ წერია ჩვენ საკვებზე. ღვინოზე წერია, ღვინოზე ძალიან ცოტა წერია, ჩემი აზრით, ისეთი ქვეყანა როგორც საქართველოა, უფრო მეტი რამ უნდა ეწეროს ამ დოკუმენტში და ეს დოკუმენტი მე რო ვიკითხე, ანუ ეს კვლევა სად იგზავნება? ეგზავნება იმ 87 ქვეყანას, ანუ რომლებიც ანუ არიან ამ ორგანიზაციაში, ასე ვთქვათ, გაწევრიანებული და მთავარი წყარო, ანუ ეს არის ყველა ქვეყნისთვის შემდეგ, ხო ხვდებით და ჩვენ იქ არ პოზიციონირებთ და ზუსტად იმიტომაც არის, რომ ის არის, რა ქვია, გასტრონომიულ ტურიზმს ცოტა ნელა მიდის წინ, მაგრამ რაც არის სასიკეთო, მე ვადევნებ თვალყურს ძალიან ტურიზმის ეროვნულ სააგენტოს გვერდს, ანუ აი გუშინ ჩვენი თანამშრომელი გოგონაც არის ამბობდა, რომ უფრო მეც და მეტ ფინანსებს დებს, ანუ პრიორიტეტია უკვე აი თითქმის გასტრონომიული ტურიზმში მიდის, ანუ უბრალოდ ეხლა უნდა აი კონკრეტულად სწორედ წარმართვა ამის და როგორც რა ვიცი, ვიწყებთ ბიზნესს და ვიცით რომ გვჭირდება მარკეტინგი და ბრენდინგი, ესე ჭირდება ამ ეტაპზე ქართულ გასტრონომიას აი ეს ბრენდინგი და მარკეტინგი და კვლევა. მე ქალბატონ და ბოლო კითხვას დაგისვამთ, სამწუხაროდ დროში ვიწურებით. რა იქნება 2019 წლის მთავარი პროექტი, რითაც თქვენ ასე ვთქვათ დაიწყებთ უკვე ხმაურს მინისტრიაში? მე მინდა ყველაზე მთავარი პროექტი გავაჟღერო, იმიტომ რომ პროექტი ალბათ როგორც გითხარით, ეს აკადემიური სფეროც იქნება, ანუ ეს თავშად კონსულტაციები, ლექციები, საჯარო ლექციები, ასევე ინფორმაციის მიწოდება, თავშად ბლოგები, საერთაშორისო დონეზე, სხვადასხვა ენაზე, იქ და რაღაც კორესპონდენტებთან შეხვედრა და წარდგენა ჩვენი ქვეყნის კულტურის და ყველაზე მთავარი ეს იქნება ბოკუს დორი, რომელიც ოქტომბრისთვის ჩატარდება, რაც იყო დიდი შედეგი ზოგადად ჩვენი ქვეყნის და ამაზე ალბათ ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდება, რომ საქართველოში იქნება და ამიტომაც ჩვენ მზად ვართ, ზუსტად ვიცით, რომ იქ იქნება შეცდომები, იქ იქნება გამოწვევები, იქ იქნება ბევრი რაღაც გამოხმაურებები, მაგრამ მთავარია, რომ პირველი ნაბიჯი გადაიდგმება და ჩვენი ქვეყანა გასტრონომიულ რუქაზე, მსოფლიო რუქაზე რო გამოჩნდება, მე მშვიდად მოვკვდები, ასე ვთქვათ. მე მინდა წარმატებები გისურვოთ, ნამდვილად საინტერესო გეგმები გაქვთ და ეს ღონისძიებაც ოქტომბერში მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ქვეყნის გასტრონომიული, ასე ვთქვათ, სფეროს განვითარებისთვის. გისურვებთ წარმატებებს და მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა საინტერესო საუბრისათვის, მაია სიდამ, საპროთროლ ჯორჯეს მართველი პარტნიორი საქმიანობის ბოლო ბლოკში ლევან ქოქიაშვილს, გასტრონომიის ხელმძღვანელს და საქართველოს გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელს მასპინძლობდა, მასთან ერთად იყო ჩვენთან დალით სატავა, ამავე გასტრონომიის ასოციაციის დამფუძნებელი. მადლობა მათ კიდევ ერთხელ. საქმიანი ლამი დასრულებულია, ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს, ბედნიერ დღეს გისურვებთ.